მინდა დღევანდელი ვიდეო ეთერი დავიწყო. აი ხა საქართველოსში რაც ტრიალებს მაგის განხილვით და მაგის განხილვა არის ის, რომ დაიწყო კოცებმა თავისი ეგრეთ წოდებული ზიზღიანი, ტრული, სისხლიანი, ეგრეთ წოდებული საარჩევნო კამპანიად წოდებული ბრძოლა, სისხლიანი ბრძოლა ხელისუფლების თავიდან დასაკავებლად. და ამ ბრძოლაში ჩვენ ვიხილავთ ბევრ უთავმოყარეო ადამიანს, უკვე ვიხილეთ, მაგრამ მაინც კიდე შეუერთდება კულმინაცია ჯერ კიდევ წინგველის. და მაგასთან დაკავშირებით მინდა, რომ მაგენის აქციერი და მაგათი სტრატეგიული ბიუროს უშიშროების სამინისტროს მიერ დაგეგმილი ეგრეთ წოდებული ოპოზიციური კლანები, რომელიც ქმნიან გარკვეულ იმიტაციას პოლიტიკური ასპარეზობის მაგაცე და მაგათ მხილებაზე მინდა გელაპარაკოთ. ეს ვიდეო ლაივი მე მინდა გულახდილად მიუძღვნა ამ ნაძირლებს, იმიტომ რომ საქართველოში ჯერ კიდე ბევრი გაურკვევლობაშია, მიუხედავად იმისა, რომ რა ვიცი, თითქოს და ყველაფერი უნდა იყოს ცხადი და უნდა იყოს ნათელი და ყველასთვის ყველაფერი უნდა იყოს გასაგები, მაგრამ ხალხია და ხალხი კიდე ამან ბრბოდ მიაჩნიათ. ბრბოს კიდე ძალიან დიდი დისტანცია აქვს საზოგადოებისგან და სახელმწიფოსგან მით უმეტეს და სახელმწიფოებრივი აზროვნებისგან და ჩვენი კეთილდღეობისგან. იმისათვის, რომ ჩვენ ვიცოდეთ ჩვენ რა გვინდა, ეს არის აუცილებელი, რა გვინდა, უნდა გქონდეს ყოველდღიური ამოცანა ამისთვის. მაგრამ ჩვენ გვაჯერებენ, რომ ყოველდღიური ჩვენი კეთილდღეობის ზრუნვისთვის და ფიქრისთვის, სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი განვითარებისთვის, ჩვენი ინტერესის საგანი თურმე არა ეს არის, არამედ ამათ მიერ დადგმულ შოუებში მონაწილეობა, გამაღიზიანებელი არაფრის მთქმელი ეგრეთ წოდებული სიუჟეტები, რომელიც არასდროს არავის არაფერს არ აძლევს. და მინდა, რომ პირველი გამოხმაურება გავაკეთო იმაზე, რომ საზოგადოება არის დანგრეული. გააკეთეს კოცებმა თავიანთი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ყრილობა, როგორც ეგრეთ წოდებული სხადნია კი ალბათ უფრო შეეფერება. თუმცა ქურდულ სამყაროში და შავ სამყაროში გაცილებით დიდი ღირსებაა და გაცილებით დიდი სინდისი და ნამუსია, ვიდრე დღეს ქართულ ოცნებაში, იმიტომ რომ ესენი სხვა ხარისხის ავაზაკები არიან. ამაში სხვა ხარისხის უსინდისობა იმყოფება და სხვა ხარისხის ძარცვის უნარი იმყოფება. იმდენად ტოტალური და იმდენად პრიხვატიზებული აქვს მთელი საქართველო, ვერც ერთი ჯიბის ქურდი, ვერც ერთი ყაჩაღი, ვერც ერთი საქართველოს ისტორიაში, კი რა, მსოფლიო ისტორიაში ვერც ერთი გლობალისტი ქურდი, რომელიც თუნდაც დაგეგმავდა ნებისმიერი სიმდიდრის მიტაცებას, ამათ ვერ გაუ თანასწორდება ძარცვის მასშტაბით, რაც ქართულმა ოცნებამ დღეის მდგომარეობით ჩაიდინა. და ყველაზე მტკივნეული რა არის, იცი? ის კი არ არის, რომ ესენი ქურდები არიან. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ესენი არიან ქურდები და მამაძაღლები და კადრებლები ყველაფერს. ყველაზე მტკივნეული არის ზუსტად ის, რომ ამათ ეგრეთ წოდებულ მამაძაღლურ პოლიტიკას, რომელიც როგორც გითხარით უკვე არის გათვლილი საზოგადოების და სახელმწიფოს ძარცვაზე, ყავს მხარდამჭერები საზოგადოებაში. და მხარდამჭერები როგორ იცით? ხელით მოხიკული ნაყიდი, ოქროზე გაცვლილი, გაყიდული. მე ვერ დავარქმევ ვერავის აქციელს უმეცრებას, იმიტომ წარმოუდგენელია რა, შენ იყო მსოფლიო ჩემპიონი. წარმოუდგენელია შეგნებულად კონდეს შენი წარმატების გეგმები დასახული, მიზნამდე სწრაფვა იცოდე როგორ ხორციელდება და შენ არ იცოდე შენი აქციელის შედეგი, თუნდაც თანამონაწილეობა იმ მარაზმში, რომელშიდაც მონაწილეობა. ნახეთ ყველამ, ხო? დავინახეთ ლაშა ტალახაძე მსოფლიოს რამოდენიმე გზის ჩემპიონი. მე არ მინდა ვინმე მე ხა ეს გამიგოს, რომ თითქოს მის წინააღმდეგ რაღაცას ვაკეთებ, არა, არანაირად. მაგრამ ეს სახელმწიფო ხო ჩემიცა, როგორც ლაშა ტალახაძის არის, როგორც სხვა უამრავი სპორტსმენის არის, რომელიც იძულებული გახადეს წასულიყო სხვა სახელმწიფო სახელით, მიიღო მონაწილეობა სხვა სახელმწიფო სახელით, დაეღო ის მედლები და ჯილდოები. ყველა ზვირფასია, ყველა ზვირფასია. და შენ თუ დიდი ძალა გააქვს ადამიანს, ხო ეს დიდი ძალა ყოველთვის დიდ პასუხისმგებლობას გთხოვს და განიჭებს.
შენ თუ გივიწყებ ამას, მაშინ შენ არა ხარ შენიერის ჩემპიონი, შენ ახალ ქართული ოცნების ჩემპიონი. ქართული ოცნების ჩემპიონები დამიჯერე რა, ერის ცნობიერებაში დიდი ხანი ვერ ცხოვრობს. არა მარტო საქართველოში, ზოგადად ასეა, როცა პოლიტიზირებული მხარე გახდება სპორტსმენი, იმას მერე დიდი მომავალი და კარიერა მხოლოდ იმ პარტიული გავლენის ფარგლებში გქონდეს, თუ არა აწიე დაწიე რამდენიც გინდა ის სიმძიმე, საზოგადოების თვალში რჩები ერთ ძალიან პატარა ადამიანად და კარგად არის ნათქვამი რა, სილაიეს უმანინადა რუსების ნათქვამია, მაგრამ კარგი ნათქვამია და სწორი ნათქვამია და ამ რეალობას უხდება და ზუსტად მასე ვიტყვი მეც რა. მე არც გვარამი არა ვარ ნაძირალა, რომელიც პროკურორი იყო და ერი გაუბედურა, მე ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე ვარ. არასდროს პოლიტიკური თანამდებობა მე არ მქონია, ვიღავი სამხედრო მოსამსახურე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე და დაწყებული იქედან გავხდი პოლიტიკური დევნილი სიმართლის ლაპარაკის გამო და დღესაც ვლაპარაკობ სიმართლეს და ხა ეს მოეწონება ვიღაცას, არ მოეწონება ვიღაცას, დამაძახებს ვიღაცა იმას, რომ ლაშა ტალახაძისნაირი გააკეთე საქართველოსთვის და მე რეილაპარაკე. მე ასეთ ნარატივს არ მივიღებ და რატო არ მივიღებ, იცი? მაშინ გამოვიდეს ის ლაშა ტალახაძე ბიძია და გახდეს პასუხისმგებელი ქართული ოცნების ქმედებებისა. იმ კვლელობების, იმ მამაძაღლობების, იმ ქურდობის, იმ სოციალური პოლიტიკის, რომელიც თუნდაც აი პენსიონერს 200 ლარს აძლევს და პარლამენტარს 10000 ლარს უნიშნავს თვიურ ხელფასს, ხო? და ის კიდე არ არის მისი ერთადერთი წყარო შემოსავლისა. იმიტომ რომ საქართველოს არის მათთვის ძროხა, რომელსაც წვლიან ინტელიელების გამოთქმისა არ იყოს სახელმწიფო ძროხა, ვინც მეც მოწვლის იმას შერჩებაო რა. ხო და გახდეს ამის პასუხისმგებელი, აიღოს თავის საკუთარ თავზე, თუ მას შეუძლია რომ აი ესეთი პასუხისმგებლობა გაიზიაროს და ჩემი თავი ენაცვლოს, არანაირი პრობლემა არა, მაშინ მე ჩავთვლი რომ ამ ადამიანმა თავისი თავი ჩადო ქართული ოცნების ფსონში და იდეოლოგიური მხარდამჭერია და არა გამოყენების მიზნით მისული თუ ადამიანი, რომელიც ქართულ ოცნებასთან მივა გამოყენების მიზნით, მნიშვნელობა არა გქნება ეს წარმატებული იურისტი, წარმატებული ჩემპიონი თუ ვინც არ უნდა იყოს, ხო? აი ჩვენ ვიგოდინიკის სტატუსი ასეთ ადამიანს არ მოშორდება. აი წავიდა, ხო? რა თქენდა ჯერ ესეთი რაღაცა, აი შეხე ძალიან პატარა რეალია, ხალხი სიყვარული ქა, ხო? და უყვარხარ შენ ხალხს იმის გულისთვის, რაღაცა წონა ამაერის სახელი დაწიე, რაღაცა ესერი გააყენე გარკვეულ პედესტალზე და მიიღე შენ ამის გულისთვის ყველაფერი, მაგრამ რატო გაუთანაბრე შენ ერის ღირსება, ქართული ოცნების ღირსებას? ესეთი რაღაცა ყოველთვის დარჩება საზოგადოებისთვის კითხვებად რა. და მე მეორე, ჩვენ უყურებთ ქართული ოცნების რიგებში მისულ ადამიანებს, რომლებიც რადიკალური მენტალიტეტის ადამიანები არიან. აი როგ მაგალითად ეს ზალიკო ბერგერი, ცნობილი მეტრაკე, ყველა მიცის რომ ზალიკო ბერგერი არის მეტრაკე. ეს ტალახაძე იზახის რომ მე მორწმუნე ვარ, მე ასეთი ვარ, მე ისეთი ვარ, აგერ პატრიარქს ამბორა ხელზე, აგერ საპატრიარქოში დაძრება კიდე ცალკე დაძრება, ხო? იმიტომ რომ საპატრიარქო ცალკე ომები აქვს ავტორიტარიზმთან და ესეთ რაღაცებთან და იმათაც აქვთ მცდელობა მიითვისონ, გარკვეული აფილირდნენ გარკვეულ სიყვარულთან საზოგადოების. აი კიდე ცალკე პრობლემა. შენ თუ ამას იძახი და რადიკალურად კონსერვატორი ხარ, შენი შეგნებით და აზროვნებით, ხო? რა გინდა ბიჭო ზალიკო ბერგერის გვერდზე? მეტრაკის გვერდზე რატო ჯდები? ვეკითხები, ეხა მე არც მაგიზი არ მეშინია და არც არავისი არ მერიდება და არც არავის არ დაუხრი თავს 1000 წელი, როცა შევხედავ, რომ ვიღაცა ასე საზიზღრად პარავს საზოგადოებას, ძალა ჩვეულებრივ ადებს იმ ბორკილებს რა, ქართული ოცნების რა. აი ქოცები ამბობენ, ჩვენ რა кай ტიპები ვართ, თვით აგერ მსოფლიო ჩემპიონები, აგერ მეტრაკეები გვერდზე, აგერ კიდე ფეხბურთელები, აგერ რობერტა სტურუა ყოფილი ჩატლახი, ცნობილი კაგებეს ნაბოზვარი, რომელიც ვეფხისტყაოსანს ააგინებს ქართული ერის კულტურულ აკვანს, ხო? რა ვიცი, ძმაო, აგერ ახართ თქვენ და აგერ არის ქართული ოცნება და აგერ არის მათი შექმნილი რეალობა და მაშინ გამოდით ბიძია და პასუხი აგეთ ამაზე. კამა, მაშინ დადი დოდოშკას დონემდე და იყავი დოდოშკას დონეში და აკეთე დოდოშკას დონის განცხადებები და იყავი, ღმერთმა გაგიმარჯოს. ოღონდ ვიცოდეთ, რომ შენ ხარ ერთ-ერთი შემოქმედი და მხარდამჭერი ამ მანკიერის სისტემის გაძლიერების, თორე პრობლემა ვის არ შექმნია? ხელი ვის არ შეუწყვია იმისთვის, რომ სიმართლე ყოფილიყო აღზევებული? მაშინ საერთოდ არ ჩანდი შენ პირადად რა ამ ტალახაძეს ვეუბნები, როდესაც მე და ჩემნაირმა ახალგაზრდებმა
სისხლი ჩავდევით იმ იმისთვის რომ სააკაშვილის რეჟიმი გადაგვეგდება ქართული ოცნება მოსულიყო მაგრამ როგორც კი დაიწყო ტრაკის თამაში ქართულმა ოცნებამ მაშინ თქვით ჩვენ რომ ეს არასწორია და შენ პირდაპირ აყვავებულზე მოდი და დაჯექი და გაელაკუცე ქართულ ოცნებას ასე რომ იცოდე შენ შენი ავტორიტეტი ამ ყველაფრის მერე ახლა არ თქვა რომ არ გესმის და რო არ ვიცი მაო რამდენი შტანგაც გინდა იმდენი აწიე რამდენი წარმატებაც გინდა იმდენი გქონდეს მაგრამ ერთი რაღაცა გასოდეს რა როგორც კი ფეხი წაგიცდება და ყველა ადამიანს აქ როგორც და სპორტსმენსაც რა უდგება ეს მომენტი როგორც აღმავლობის ისე დაღმასვლის ხო იმ წუთას გახდები ქართული ოცნებისთვის მიუღებელი ხორცი და მე ერთი მშვენიერ დღე შენ აღარ დაგიძახებენ მაგ ეგრეთ წოდებულ ივენთებზე ქართულ ოცნებასთან არ ვიცი ნება შენია სადაც გინდა რაც გინდა ის გააკეთე ისკენ შენს გვერდზე კიდე ბევრი იყო ეგრეთ წოდებული სპორტსმენი და არჩევანი მათია და პოლიტიკური ნება მათია და კი ბატონო გაუმარჯოს ყველას ღმერთმა მაგრამ თუ ასეთი ვაჟკაცობა და კაცობა გაწუხებს მაშინ უნდა იცოდე რომ უამრავი სპორტსმენი უამრავი მსახეობი უამრავი წარჩინებული ადამიანი მაგ უშიშროების ხელით მარტო იმიტომ იქნა დაკავებული რომ ვიღაცის პოლიტიკური ხედვა არ მოწონდათ რა და ჩასვეს ზოგი ეგ ვითომ და ცოლზე ძალადობისთვის ვითომ და ამისთვის ვითომ და იმისთვის თქვენში რომელიმეში რო ყოფილიყო საზოგადოებრივი სიტამამე თქვენ ერთ განცხადებას მაინც გააკეთებდით სამოქალაქოს მაგრამ არა თქვენ დუმხართ თქვენ ჩუმათა ხართ და ბევრი შემთხვევა მინდა მე მაგალითად მოვიყვანო ისეთი როგორც ჩაქოლეს ქართულმა ოცნებამ ვეტერანი სპორტსმენები ხმა არა მოგიღია თქვენ არაფერს თქვენ ზიხართ იმ არიერგარდში ქართული ოცნების და მოყავთ და მოყავთ ეს სიტუაცია მოყავთ და მოყავთ ქართული ოცნება და ჯერ ერთი რა ვიცი რა კომენტარი უნდა გავაკეთო მე ხა ტალახაძის მიმართ და იმ კოლეგების მიმართ რომლებსაც ჰქონდათ პროტესტი როდესაც ტოტალიზატორების შეზღუდვაზე წავიდა ლაბარა არავის არ დაძვიწებია თქვენი სამოქალაქო პოზიციები თქვენ მარტო მაშინ ჰქონდათ პოზიციები როდესაც სახელმწიფო შეეხო ტოტალიზატორებს აი ეს არის სიმართლე აი ზუსტად ესეთი ხალხი ხარ თქვენ მიმძვრალი ქართულ ოცნებაში რომ იქნება მეტი და მეტი გამოუღოთ და თქვა აი ჩვენ ღირსეული ხალხი ვართ და სპორტსმენები ვართ და მედლები მოგვიტანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენ დამსახურებას ფასი არა აქვს და ვიმსახურებთ პატივს აბა რა ქნას იმ მაღაროელმა იმ მენაგუემ იმ ავტობუსის მძღოლმა იმ მატარებლის მძღოლმა თუ დარჩა საქართველოსი რკინიგზა და კიდე სხვადასხვა რიგითი პროფესიის თანამშრომელმა მაშინ იმას ვისი იმედი უნდა კონდეს რომ მისი შრომაც დაფასდება მე გეკითხებით აგერ ხო სად არის მაშინ საზოგადოება თუ თქვენ ასე პერსონალურად ითხოვთ რაღაცებს და მზათახარ თქვენ თავი მიყიდოთ ქართულ ოცნებას ძალიან მარტივი შედეგი შედარებაა ეს და ახლა მე ამ საკითხს აქ მე დავასრულებ იმიტომ რომ მე არ მინდა ამ თემას გავყვე ჩემი დღევანდელი სიუჟეტი ჩემი საუბრის არაფრით განსხვავებული იქნება ისეთი ადამიანებისგან რომელიც აგერ რა თქვენზე უფრო წინ იყვნენ ქართული ოცნების პოლიტიკურ არიერგარდში მაგალითად დავით უსუფაშვილი ანადოლიძე რომლებმაც ბევრჯერ და ბევრჯერ გამოაყენებიეს თავი ქართულ ოცნებას და ბოლოს აგერ კიდე რა ვიცი ჯერ ნაცები იყვნენ მერე კოცები გახდნენ მერე რესპები იყვნენ მერე თავისი პარტიები შექმნეს მერე კოცობიდან ისევე კიდე ნაცები გახდნენ და ბევრი არის ესეთები რა მაგ ხალხზე მინდა ლაპარაკი იმიტომ რომ რავანდაი ლაივი უფრო მე მაგაც მინდა მიუძღვნა ყველამ ვიცით თქვენი ქართული ოცნების და მისი ეგრეთ წოდებული მხარდამჭერი ზონდერების ესენი ზონდერები არიან რა რა მნიშვნელობა აქვს შენ საზოგადოებას ტერორს როგორ გაუკეთებ ამას შენი ძალის გამოყენებით თუ შენი ავტორიტეტის გამოყენებით შენ რო მიდიხარ და საზოგადოებას ართმევ ლეგიტიმაციას დემოკრატიული ცხოვრების და აძლიერებ ქვეყანაში ტირანიულ რეჟიმს შენ მოძალადე ხარ ესაა ძალადობის პოლიტიკური ფორმა რა ამას უნდა სწორი შეფასებელი და სწორი ანალიტიკოსი რომელიც საქართველოში დღეს არ მოიძებნება ბევრია ეგრეთ წოდებული ტელევიზიები მაგრამ პოლიტიკურ ტრიბუნებად აქცეულ ხო და ამიტომ უნდა დაგერქვა თქვენი სახელები თქვენი არჩევანი თქვენ ხართ პოლიტიკური მოძალადეები ხო ეს ასე და ეს ტიპები ეს ყველამ ვიცოდით რა ვინც იყო ხიდაშელი უსუფაშვილი და აი ეს ნაგვები ხა მე რა ვიცი რა უნდა ვილაპარაკო დავით უსუფაშვილზე კაც მე პირში მაქვს ნათქვამი შემხვდა საბურთალოზე, როდესაც თინა ხიდაშელმა მე პოლიტიკური დევნით გამომიშვა თავდაცვის სამინისტროდან იმის გულისთვის, რომ შეიძლება ბავშვები შეიტყვეს და აწამეს და მე ეს არ დავმალე, ეს არაწყობდა მის პოლიტიკური ბიჭს და მომიშორა უצებიდა შემოხვდა გზაში დავით უსუფაშვილი, მაშინ იყო ჯერ კიდევ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ანუ კარგად იცით თქვენ, რომ
როდესაც წინახიდა შელი იყო თავდაცვის მინისტრის ჩვენი ტრაგედიული უბედურება როგორ შეიძლება ქვეყანაში დავით აღმაშენებლის ქვეყანაში წინახიდა შელი ყოფილიყო თავდაცვის მინისტრი მაგრამ ნუ ასე ჭირდებოდა ბიძინა ივანიშვილს და მაშინ ამ პოლიტიკურ ვითარებას იყენებდა რა და ქმარი კიდე პარლამენტის თავმჯდომარე და თავდაცვის მინისტრი ცოლი ქმარი პარლამენტის თავმჯდომარე და ამაც სპალნაში ირკვეოდა ერის და ქვეყნის ბედი და ზუსტად აი ასეთი რეალიით შემოკარგებოდა ასეთი გააზრებით ჩვენ მოვეკეცით ისე უბედურებაში ჩვენ ქართველი ერი რომ მივიღეთ ეს დღევანდელი ყოფა და შემოხვდა მაშინ საბურთალოზე და მე მეუბნება ესეთ რაღაცას რომ აო გამარჯობაო ესე ვითომ მოქალაქე ვეგონე შემთხვევით რომ შემხვდა და მალადეც მეთქი შენი ცოლი შენ ისა რა ხარ მე უთხარი შენი ცოლი რომ ოფიციალურად ბოზობს მეთქი თავდაცვის მინისტრი როა და ხან ერთი საყვარელი საწინაურებს და ხან მეორე საყვარელი საწინაურებს შენი ცოლი ბოზია მე უთხარი რა საიცი რა მითხრა აუ შენო რა თამამი ბიჭი ყოფილხარო და ადგა და ესა რა ქვია ხელი ჩამომართვა და სურათი მინდა შენთან რო გადავიღო და გადაიღო სურათი აი ესეთი კაცი ასეთი კაცის ღირსებაზია დღეს ყველაფერი აწყობილა ასეთი კაცის ღირსებაზე უნდა ვილაპარაკო თურმე მე და საერთოდ ღირს მაგაც ელაპარაკი ეს განსჭი სხვათემაა მაგრამ როგორი მომენტია, იცით? აი გულახდილად გეტყვით. მაინც ანალიზისთვის საზოგადოება უნდა იყოს რა. ესენი არასდროს არ ყოფილან ფრონტის სხვადასხვა მხარეს, ესენი არასდროს არ ყოფილან ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები. ესენი ყოველთვის იყვნენ, ყოველთვის არიან და ყოველთვის დარჩებიან თამაშის შეთანხმებულ კოლაბორაციონისტებად, ანუ ქართულ ოცნებასთან გარიგებულ ტიპებად და ჩვენ ყველა შევეგუოთ, შემოოქროებო იმ აზრს, რომ აქ არაფერი არ მოხდება, არავის ქართული ოცნება არ დაუშვებს პოლიტიკურ ოქტაგონზე უცხოს ხეულს, რომელიც მათ აჯობებს ღირსებით, ინდისით, პატიოსნებით და ამ შეთანხმებულ ნაძირლებში ყოველთვის ექნება გაყოფა ხელისუფლების ძალაუფლების. ამიტომ ალბათ არავის არ გაგკვირვებიათ, რომ ანადოლიძე, ცნობილი ჩათლახი, მაგას შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებას მოუყვეს და საზოგადოებას უამბოს აი ესეთი საკითხების შესახებ, როგორი გამოცდილება აქვს სხვადასხვა ქმრებიდან შვილების გაჩენის. აი ეს არის მისი ერთადერთი გამოცდილება, რაც მაგამ ცხოვრებაში დააგროვა და საკუთარი ერის და ხალხის მტრობის, იმიტომ რომ 2008 წლის ომის დროს მე ამ პრეისტორიას ყვები, იმიტომ რომ ყველა მიიცოდეს რაზე არის ლაპარაკი. საქართველოს წინააღმდეგ მუშაობდა რუსეთის დაკვეთით, აგროვებდა სისხლის სამართლის მასალებს, თითქოს ქართული ჯარის მიერ დანაშაულის სახით ჩადენილს, რომ ერე ჰააგაში ეს რუსეთს წაეღო და საქართველოს წინააღმდეგ გამოიყენებდა და გამოიყენა კიდევაც, კაცო, იყო გარკვეული ფაქტები, არსებობს ამის ოფიციალური დოკუმენტები და ნუ ახლა ნუ გინდა გაიქეცი მარჯვნივ, გინდა გაიქეცი მარცხნივ, ფაქტს ვერ გაიქცევი, ფაქტი არის ჯიუტი, მყარი და ძალიან მტკივნეული ჩემთვის პირადად. ახლა რა არის, იცით? მე ამავდროულად ხაზს გაუსვამ ერთ ასპექტს. მოხდა ეგრეთ წოდებული გაერთიანება, დაჯგუფება მოხდა ამ ბოროტების, როგორც კი დაიწყო ცალმა მხარემ აქტიურობა, ანუ ქართულმა ოცნებამ, გაზავებულმა ჭუჭყით, ნაცებით, მაცებით, პრაცებით, გამობურღნული ადამიანებით, იქვე დაიწყო აქტიურობა ამ ნაძირალათა დაჯგუფებამ, ვითომ ოპოზიციამ. გუშინ თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო ეს დედა მოტყნული ანადოლიძე და დღეს გამოდის საგერ და იძახის რომ ოპოზიციაა და გაერთიანდა ხაზარაძესთან. ხაზარაძე ვინ არის? ხაზარაძე არის კაგებეში გაზრდილი ვირთხა. არავის არ დანიშნავდა კაგებე თუ არ იქნებოდა თქვენ კარგად მოგეხსენებათ ამ პერსონის დამუშავება და შესწავლა და დამუშავება სტუდკავშირებში კაგებეს ჩანერგვით ხდებოდა მხოლოდ ისეთი აფექტით, რომ ადამიანი უნდა ყოფილიყო დავერბოკებული, ანუ გაძმობირებული, მას უნდა ითანამშრომლა საბჭოთა კავშირის სადაზვერო სამსახურთან, სოფლიოში ყველაზე სასტიკ და ცნობილ სადაზვერო სამსახურთან, რომელიც არასოდეს არ მოქმედებდა ადამიანის ღირსებების და პრინციპების დაცვით, რომელმაც უამრავ ქართველს მოუსპო სიცოცხლე და ეს ის ხაზარაძეა, რომელმაც მერაბ კოსტავას ხელი გაარტყა. ეროვნულ გმირს საქართველოს, ეროვნულ გმირს ხელი გაარტყა. ახლა რა ხდება, იცით? ჩემოუქროებო, ჩემოკარგებო, ყველამ შევხედოთ უკვე გაზრდილი ხაზარაძე გეოპოლიტიკურ სტაგნაციებში, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, იღებს დაუშლელი კაგებედან, იმიტომ იმან გადაირქვა სახელი, დაერქვა ფსპ, დაერქვა გრუ და ესეთი ადამიანები საქართველოში ძალიან ბევრი დარჩნენ
რუსეთისა და ზვერო სამსახურების კონტაქტზე და მიიღეს გარკვეული თამაშები, მათ შორის სხვადასხვა ივანიშვილიც, ის უბრალოდ სხვადასხვა აქტორი იყო. და ნუ როცა გადაბარდა ხაზარაძეს ესეთი ფინანსური გლოტები და დაიწყო მან გეოპოლიტიკური თამაში, სწორედ ახლა მიიღო მან ეს ამოცანა, რომ დაიწყო პოლიტიკური მოძრაობები. მთელი ამ ხნის განმავლობაში ის იყო პოლიტიკასთან, ის არსადაშორს არ ყოფილა, ის აფინანსებდა სხვადასხვა ძალადობრივ აქტებს, ფაქტებს, ის ჩვეულებრივ ძარცვავდა ქართველებს ეროვნული ბანკის დახმარებით და დღესაც ეროვნული ბანკი არის ყველაზე მთავარი წარმომშვები საქართველოში ფინანსური ძალადობისა. 51 მილიარდ ლარს რეცხავს დღეს ბიძინა ივანიშვილი ეროვნული ბანკის დახმარებით და ზუსტად ეს ის ხაზარაძია, რომელმაც შექმნა თავისი ბანკი, სხვადასხვა ბანკების ყიდვის აქციების, კუპონების, გათეთრების, ობლიგაციების, 1000 მახინაციების პერიოდში და დაიწყო ქართველი ერის ძარცვა და სახლების წართმევა. 2.800.000 ემიგრანტია, აქედან ნახევარი ხაზარაძის დამსახურებულია, თუ გნებავთ და რო იცოდეთ რა, სინამდვილეში რა ხდება, იმიტომ სახლები და კარი აქვთ ქართველი ერისთვის გაყიდული, ეს აპირდაპირ იმტრობა ქართველი კაცის. ამაზე მეც ეხა ნუ რას გააკეთებს ქართული ოცნება, აი გულახდილად რომ მითხრათ შეგიძლიათ, მითხრათ ნებისმიერმა, რომ ქართველი კაცისთვის რა არის იმაზე დიდი ღალატი, როდესაც სახს მის სამშობლოში წაართმევ და დატოვებ გარე, არაფერი. არანაირი კანონი ქართულ კაცს შემოკარგებო არ იცავს იმ უბედურებიდან, რომ აი მის წინააღმდეგ იქნას ესეთი გენოციდი გაკეთებული. საკანონმდებლო უწყებაში განიხილავენ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს, რომელიც საერთოდ ქართველი ერის ინტერესებს არ ემსახურება. არა იმიტომ, რომ იქ რაღაცა იდეებზე მიდის ბრძოლა, არა, მაგას ცალკე აგიხსნით. თუ სადმე ვინმე ქვეყნის ძირგამომთხელ საქმიანობას ეწევა, ამისთვის ცალკე კანონის მიღება არ არის საჭირო. ამისთვის სახელმწიფოს მიღებული აქვს კონსტიტუციაში გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას ისეთი ორგანიზმი, რომელსაც ჰქვია უშიშროება, უშიშროება ვალდებულია შეისწროს ნებისმიერი საეჭვო ადამიანის საქციელი და თუ შეატყობს მას ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებს, სისხლის სამართლის კანონის მიხედვით ის ვალდებულია მოახდინოს მისი დაკავება პროკურატურასთან კოლაბორაციით და წარდგინება მასზე იმ ფაქტების და შემდეგ გასამართლება სასამართლოს მეშვეობით. ასე ხდება ნებისმიერ წესიერ ქვეყანაში და ამას კონსტიტუციით და ამას დამატებით უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოთი ბეჭედის დასმა, რომ მტერი უნდა იყოს დაშლილი, არ ჭირდება. ეს არის უბრალოდ თამაშის და დაძაბულების მექანიზმი. მეტი არაფერი არ არის და რა მექანიზმიც არის, მაგაზე ცოტა მოგვიანებით გელაპარაკებ. ეხლა რა მინდა რო გითხრათ რა, ხაზარაძე გაერთიანდა ამ ანადოლიძესთან, ჯერ ერთი 0%-იანი ანადოლიძე, რა ავტორიტეტი უნდა კონდეს ანადოლიძეს, საკუთარი მტყნელიც კი ეტყობა, არ მიცემს ხმას რეალურად რო ვთქვა რა. თავდაცვის სამინისტროს გამნადგურებული, სულში ჩამფურთხებელი, 2016 წელს სამხედროებმა, ეგრეთ წოდებულმა სამხედროებმა, ზონდერებმა რო შეათრიეს ეს ბავშვები საყარაულო შენობაში და რო მოატყუეს ტანკებში ჩაქსონ და რო აწამეს ენი დაგუწერული მეთოდით, და მაშინ ხმა რო ამოვიღეთ ორმა ოფიცერმა, ერთი მე ვიყავი და მეორე ლევან კობაიძე, ის ბიჭის აღიარებული იყავს აგერ საფრანგეთს პოლიტიკურ დევნილად, ხო? ანადოლიძესთან, ანუ რომ მივედი თავდაცვის სამინისტროში და ველაპარაკეთ, ეგრეთ წოდებული ფარი არის საკომუნიკაციო საშუალება, რითიც შეგვეძლო დავკავშირებოდით ადამიანსთან. მისმა მდივანმა ასე გვითხრა: ანადოლიძეო, თქვენ არ მიგიღებთო, მას ეს პრობლემები არ აინტერესებს და მერე ანადოლიძე ჩემ ნაცნობს და მეგობარს ტუსკაძეს მიგზავნიდა, ანუ მიგზავნიდა რა დაავარა, ოღონ გაჩუმდეს და მერე კიდე სხვები ნახა და ფულის მოცემა უნდა და ჩემთვის ოღონ თემაში გავჩუმებ. ამის დებილი დედა მოტყან ამისი, მე სიტყვები რა თქმა უნდა რა არის, იცით, მე არ მეყოფავ, რა თქმა უნდა შევიგინები, აბა რა შვიზამ, აბა ხო არ დავლოცავ ამბოზიშვილებს, ტრები არიან საქართველოსი და აღა მე ამათ ამას ლაპარაკს არ დავდო. საქართველოში რო ვიყო მე ფიზიკურად, რო ვიყო საქართველოში და ქართულ ოცნებას ჩემზე არ გაეკეთებია პოლიტიკური თავდასხმა, არ მოეწყო, ეს იყო ტერორისტული აქტი პირდაპირ გეტყვით, რომ არ მოეწყო ჩემზე ანადოლიძე, თინახი დაშელი, უსუფაშვილი ვერანაირ არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებდა, იმიტომ მე მათ ამის საშუალებას არ მივცემდი ფიზიკურად რა. მე ვიყავი ადამიანის სახე რეალობისა იმ ტრაგედიისა, რომელიც ამგენმა ჩემზე განახორციელეს და მე ჩემი რესურსით, ჩაულებრივ, არ კაციშვილისგან არასდროს მე დაფინანსებული არ ყოფილვარ რა და ამაყივარ მაგიტო. აბა მოვიდეს და ნებისმიერმა მითხრას რა, მე შენ პოლიტიკური აქტივობისთვის შენ და შენ ორგანიზაციას ფული ჩაურიცხე და აი შენ ამაზე იყავი მიყრდნობილი და აი შენ ის კანონი იმიტოა საჭირო, რომ შენი ორგანიზაცია ფულს იღებდა და არასდროს არავისგან არსად. თულიდი მიმაჩნ და ვასრულებ.
კაბინეტიდან გამომყავდა ეგვირთხები მინისტრთა კაბინეტებიდან და დედას უთხნავდი საჯაროდ. როგორიც იყო იზორია, როგორიც იყო უშიშროების მინისტრი, როგორიც იყო დელტაში ჩაბუდებული უბედურება და ძალიან ბევრი ესენი, კაცო, აღა მე ზუსტად გეტყვით, 2-5 მაგს წამოღებული ორგანიზაციის არქივი შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი მქონდაო და სამოქალაქო უწყებით ვაკონტროლებდი ამ უწყებებს, სად მიდიოდა ეს ხარჯები, როგორი ხარჯებოდა ეს ხარჯები, მილიარდების ფული იფლანგებოდა ვითომ და ქვეყნის ბიუჯეტის თავდა იმაში უსაფრთხოების დაცვაში. სინამდვილეში ხმარდებოდა ყველაფერი ამათ სახლებს, ამათ კარებს, ამათ მანქანებს, მერე დათხრებოდნენ, გარო აყროლდებოდნენ, ბიჭო, ანზუდებოდნენ სახელმწიფო მანქანებს, ლეწავდნენ მილიონებად ღირებულებს და მიყავდათ მერე შეერაღებს და ტექნიკის არემონტო ბაზაში და არა მარტო იქ და ჩუმად არემონტებდნენ სახელმწიფოს ხარჯზე. აბა ვინმეს ეს არ გაეგო? მართლა ამ სახელმწიფოებრივი ცოდვების მატარებელი ტიპები, რომლებიც წოვდნენ ამ გასაცოდავებული ერის ბიუჯეტს, რაზე მაგ ლაპარაკი და ახლა გამოდგება იქიდან ის რომელე, აი სადგინახია, ერთხელ გამცა გასცა ჩემბრალდებებს პასუხი თინახი და შელმა, ასე თქვა, ჩემზე მაგიო ავადმყოფი არიო, ხო, ბოზისგან იმი ჩემზე ავადმყოფის დაძახება არ მიკურს, ნამდვილად არ მიკურს, იმიტომ ხალი რო საკუთარ ქმარს უღალატებს და საყვარლებს აარჩევს ფალოსის სიგრძის სიდიდით, თინახი და შელზე მაქვს ლაპარაკი, ხო? აი მათ შორის ერთ-ერთი აგლაძე იყო, ხა შეიძლება არ სიამოვნებს ამის თქმა, მაგრამ ეე ყველა მიცის რა ეს ამბავი რა, შეკრებაზე ასე თავდაცვის მინისტრი რომ მოიწვევდა შეკრებას, ადგებოდა ეს რა ქვია აგლაძე და მინისტრის ტუალეტს გამოიყენებდა, ამოიღებდა ყელს და ჩააფსანდა იქ მაპატიეთ. ამას რომ ამბობ, მაგრამ არცერთ საჯარისო უწყებაში ასეთი სუბორდინაციის დარღვევა არ ხდება, რომ მინისტრის საპირფარეშოთი მესამე დონის და მეოთხე რანგის ოფიცერმა ისარგებლოს. წარმოუდგენელი ფაქტია ეს, მაგრამ ამას ეგონა, რომ ხიდაშელის მუტელში თუდებდა თავის ყელს, ყველაფრის უფლება ჰქონდა, გესმით? ამას უყურებდა ოფიცერთა პირადი შემადგენლობა, ამას უყურებდა ბოლოს იმხელა გაბედა ვაზიანის სამხედრო ბაზაზე, კოლგოტკით გავიდა და ის კაპანაძე ჩმორად როყავდა დაყენებული გენერალური შტაბის უფროსი, კოლგოტკაზე სამხედრო გორტექსი შემოაცვა, იმხელა უსინდისობა იკადრა და ისედი იყო გარყვნა აწეული და ჩაძაღლებული და შეერაღებულ ძალებში სულში ისე ქონდა ყველაფერი ჩაფურთხებული სასროლეთებში, ეგრეთ წოდებულ პოლიგონებზე, კაპანაძეს და უშიშროების მინისტრის რომელიღაცა მოადგილეს ცხვარი ყავდა გადევნილი და ცხვარს აბალახებდა და იქიდან შემოსავალი ბიზნესი ჰქონდათ გაკეთებული და მისი შვილი ავღანეთში დაინვალიდებული ჯარისკაცების ეგრეთ წოდებულ პატრონად ყავდა ვითომ გაშვებული იმაში რა ქვია ამერიკაში მომვლელად ბებისიტერად და მიატოვა იქ ინვალიდები დაყარა და რო შეეკითხეს სად მიდიხარო ამ კაპანაძიშვის მოუბრუნდა და რა უთხრა, ისე თქვენთვის ეხლა მე არ მცალია რიჰანას კონცერტზე მივდივარო. რიჰანას კონცერტზე გარბოდა ხალხი. აი ეს არის ის მტკივნეული რეალობა, რაშიც ჩვენ ცხოვრება გვიწევს და გადართაო ერთ არხზე, ერთ რა არხზე, პოლიტიკურ ტრიბუნაზე, გინდა მაესტრო იქნება, გინდა ის იქნება, უცებ აღმოაჩენ ამ მოღალატე კაბანაძეს, მოღალატე ჩაჩიბაიას, იქეთ გახედავ და ჩაჩიბაია ეს დედამოტკრუნიშვილი ვიღაცა 2008 წლის ომის დროს ჩვენ რუსები გბომბავდა ეს დედამოტკრული გამორბოდა სააკაშვილი იმას ვიღაცა ლადოია ჩაჩიბაიას, არა ქართველს, დედამოტკრულს კოჯორ ტაბახმელაში ერთლარად უფორმებდა მილიონებად ღირებულ მიწის ნაკვეთს და მე ესეთი ხალხი სისხლის სამართლით ტრიბუნალზე კი არ გავიდნენ? არა, ტრიბუნალზე კი არ გავიდნენ, ჯერ პარლამენტში შეიყვანეს კოცება, მერე იქ რო რაღაცა ვითომ რუსულ კანონზე პროტესტი გამოთქვა, ბიჭო, ა პარლამენტარი კაცია, თავისი აზრი გააჩნია. ღარიბაშვილმა მის კაბინეტში გადმოიყვანა ეგრეთ წოდებულ მრჩევლად. აი როგორი ადამიანები არის მარჯვენა და მარცხენა მხარეს, აი როგორი უბედურების წინაშე დგას ქართველი, სად არის არჩევნის უფლება, სად არის არჩევნის უფლება, ვინ უნდა ერჩიოს ქართულ ოცნებასა და ანადოლიზე შორის უნდა გაკეთდეს არჩევანი, თუ თინახი და შელს და დათოია უსუფაშვილის შორის უნდა გაკეთდეს არჩევანი? ნებისმიერს ვეკითხები, აი მიპასუხოს, ვინც მიყურებს, ვისაც გააჩნია ელემენტარული ღირსება, ვისაც სინდისი გააჩნია, ვისაც გააჩნია იმის უნარი, რომ იბრძოლოს საკუთარი საზოგადოებისთვის, სად არის ის ხალხი? აი ვეკითხები მე, სად არის ჩვენი კონსტიტუციით მონიჭებული უფლება არჩევნისა?
რამოდენიმე ჯგუფი ვიცოდი მე, რომელსაც სურდა პოლიტიკური პარტიის რეგისტრაცია, იმიტომ რომ ქართულოცნებას მათი რეაქციები არ მოწონდა და ვერ იყიდი და ამ ხალხს არ მისცეს რეგისტრაციის უფლება. მოტივი როგორია? მოტივის მთავარი აზრი არა აქვს. მთავარია პოლიტიკური გადაწყვეტილება, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება სათხდება მაგის მიღება, ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება ხდება ზუსტად ბიძინა ივანიშვილის უშიშროებაში. ვინზის იმ უშიშროებაში ზის ბიძინა ივანიშვილის პლასტიკური ბარათების ბეჭდავი ვიღაცა ნაძირალა. ვсё, მეტი არავინ. ტაქტიკურად ისინი კი ვერ ერკვევიან, ვინ რა როგორ რა მეთოდით მოქმედებს. ამისთვის აი ძალიან როიცოდეთ რა დეტალურად რა ხდება. ახლა ამას წინა დამეკავშირდა ამერიკიდან გოჩა ვეტრიაკოვი საზღვაო ძალების დაზვერვის სამსახურის უფროსი იყო ეს ადამიანი. იყო საზღვაო ძალების სარდალი, საქართველოს საზღვაო ძალების სარდალი. მე რა ახლა სააკაშვილთან მიმართებაში პრობლემები იყო, რა თქმა უნდა, და იძულებული გახდა წასულიყო ამერიკაში და მოეთხოვა პოლიტიკური თავშესაფარი და იქ მიიღო პოლიტიკური თავშესაფარი. სხვადასხვა ბედის ირონია რა არის, დააკვირდით როგორი ორმაგი სტანდარტების მონაწილეები არიან, ეს ქართული ეცნება და მისი გნიდა საზოგადოება რა. აი როგორი რაღაცა მოხდა, იცით? ქართულ ოცნებას გოჩა ვეტრიაკოვი შეყვანილი ყავდა პოლიტიკური დევნილების სიაში, მაგრამ როდესაც გოჩა ვეტრიაკოვმა დაუწყო ქართულ ოცნებას კრიტიკა, დაუწყებდა ეს ადამიანი განათლებული ჩამოყალიბებული პატრიოტი კაცია, ეგრევე წაართვეს საქართველოს მოქალაქეობა. ჯერ მე არ ვიცი ესე თან ვინ წაართვა, ეს წაართვა ვიღაცა ალექსანდრე ბატიაშვილმა. მე ზუსტად ვიცი ეგ ამბავი, ზუსტად ვიცი ეს ამბავი. ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ტიპი ალასანიას პარტიის ამონარჩევში გამოზდილი ტიპი, რომელიც ჯერ ნაცი იყო, მერე გახდა ალასანიისტი. ის ხო ალასანია ნახევრად ნაცი იყო, უფრო თავისი რაღაცა საჭრელი აპარატივით ქონდა ფულივით ეს პარტია შეყრილი გაფუჭებული მეგრელების, სრული ამ სეპარატისტების, დედამოწყნულების. აი დღეს რო ქართულ ენას აგინებენ, აი ესეთი ტიპები უჯდა იქ პარტიაში. ხო და ეს ბატიაშვილიც აი ამ გამოზრდილი ოყნა იყო და მერე კობა კობალაძემ, რომელიც არის გერეუს ჩვეულებრივი ნაბოზვარი, რომ ჯერ ერთი აი ხალხი დაიკარგება ამ ლაბირინთში, მაგრამ იძულებული ვარ რო ვთქვა რა, რიაზანში აქ ერთი წელი დამთავრებული სამხედრო აკადემია. რიაზანის სამხედრო აკადემია ყველა მოიცოდეს არის 5 წლიანი სამხედრო სასწავლებელი. ამ კობალაძე დაამთავრა თურმე ერთ წელიწადში, რო შეხედო იმას, გეგონება მილიონერი გახდა ქართული ოცნების ხელისუფლების დროს და ვეტერანთა დეპარტამენტს ხელმძღვანელობს ახლა ეს გნიდა. და ელემენტარული რიაზანში სამხედრო აკადემია რო დაამთავრო, გასუქებული ღორივით არ უნდა იყო, როგორც თვითონ არის. კანში აღარტევია ეს დედაატრიბული, არც მაშინ არ იყო კანში. ვერც მაგნაირი ცოდნით და ვერც მაგნაირი წონით რიაზანის სამხედრო აკადემიას ვერ ამთავრებენ. ესა სიცრუე. მარა ვიღაცას აწყობდა რა, ეგრეთ წოდებული გენერალი საქართველოში. ხო და გაუმაზა იქ აკადემიის დიპლომი და გამოუშვა რუსებს. მაგი არ ეშლებათ, კაცო, კაგებდეს და სერიოზული სკოლა აქ და ჩამოთხარეს აქ ეს კობალაძე და შემოუშვეს თემაში და აბრუნებენ მის მერე. კაციშვილს მაგასთან არასდროს პრეტენზია არ ქონია, სხვას ესროდნენ ტყუებს, სააკაშვილის დროს სხვას იჭერდნენ და ერთადერთი კაცია სააკაშვილის მიერ გამართლებული და სააკაშვილის პროკურატურის მიერ გამართლებული და სააკაშვილის პროკურატურა, მე ახლავე მინდა რომ გითხრათ, გამამტყუნებელი განაჩენებით თვით საბჭოთა კავშირის პროკურატურასაც კი უსწრებდა. აი ისეთი რო შეხედოთ ამ ანალიტიკას გაოცდებით. იმგენმა მანდამაინც კობა კობალაძე გაამართლეს, იმიტომ რომ იყო ამის გადაწყვეტილება მიღებული, რომ ეს ღორი უნდა ყოფილიყო ყოველთვის იდეალურ მდგომარეობაში. დაჯდა ქართულ ოცნებაში და ბატიაშვილი გადმოიყვანა, ეს მისი სიტყვებია, ჩემთან აქ თვითონ რაც მონაყოლი, გადმოიყვანა ალასანიას პარტიიდან, შეაგდო ჯერ თავდაცვის სამინისტროში, დააქცევია იქ ქვეყანა და მერე გაუშვა უშიშროების სამინისტროში და ვისაც აქ ძალა და პოტენციალი იმისი, რომ ქართულ ოცნებას დაუპირისპირდეს, ვისაც აქ გამოცდილება, ვისაც აქ ცოდნა და ვისაც აქ კულტურა, ყველას აჩერებს და ყველას უქმნის პრობლემებს. მე მინდა რომ ყველამ თითოეულმა თქვენგან აი ეს იცოდეთ და გქონდეთ ამაზე სრული წარმოდგენა ნებისმიერ თქვენგანს და ზუსტად განსაზღვროთ თუ რას დაახლოებით, რასთანა გვაქვს ჩვენ საქმე. ჩვენ საქმე გვაქვს ორგანიზებულ მოღალატეობრივ რუსეთის სპეცსამსახურის მიერ შექმნილ ადამიანებთან. აი ეს არის სიმართლე. ახლა თქვენ გინდა მოისმინეთ ბიზია ეს, გინდა არ მოისმინოთ ბიზი, რაც გინდათ იმას შეხედეთ. არავინ, ყველას თავი აქ იქ.
არანაირ პრო ამერიკული, პრო ინგლისური, პრო ევროპული, პრო გერმანული. შეხედეთ, შეხედეთ ჯერ ანადოლიძეს რო შეეკითხო ამერიკაში აქ დამთავრებული სასწავლებლები და ღირსების ადამიანია და ჰაი, ჰაი, ჰაი ინგლისურა ჭლიპინებს. ჩვეულებრივ რუსებზე მომუშავე ბოზანდარა ამის დედაშევეცი. ოფიციალური ფაქტია საქართველოს წინააღმდეგ მუშაობისა. ოფიციალურად მუშაობდა საქართველოს შეერაღებული ძალების წინააღმდეგ. ეს არის ოფიციალური ფაქტი. ოფიციალურად ეს იცოდნენ ყველგან. რას ემსახურება ახლა ეს ლაივი? აგერ წერს ჯაბატონი ჯამბული. ჩავწვდეთ აზრს. რას ემსახურება? იცი ბატონო ჯამბული იმას, რომ დაარქვა, დავარქვა ყველას თავისი სახელი. შენ შეიძლება არ ქსიამოვნებს. შენ შეიძლება გულიქტკივა, შენ შეიძლება ანადოლიზის მხარდამჭერი ხარ, შეიძლება ივანიშვილის მხარდამჭერი ხარ, შეიძლება ქართული ოცნების სამასლარიანი ბოზი ხარ პირდაპირ გეტყვი. ძალიან ბევრს გამოყრიან შენა ეს დაწერენ ესეთ ნარატიულ მოქმედებებს, რომ რას ემსახურება ეხლა სიმართლის თქმა. რა შეიძლება ემსახურებოდეს ბატონო ჯამბულ სიმართლის თქმა? სიმართლის თქმა ემსახურება სიმართლის თქმას. და სიმართლე ვერავის ვერ მოერგება ჯამბულ ბატონო. სიმართლეს უნდა მოერგონ აქეთ. ახლა ჩვენ რა ხდება, იცი? ჩვენ სერიოზული პრობლემები გვაქვს ჩვენი მდუმარებით. ჩვენ მივიღეთ ძალიან ძიმე ფაქტები, იმიტომ სეპარატიზმმა საქართველოში სერიოზულად მოიკიდა ფეხი. აგერ ახლა ამას წინათაც დავდები, ვიღაცა ხუინჯილია, ვიღაცა ედემიზორია, ვიღაცა ეს პროჭიაშვილები ყველა. აი რა იცის სახელმწიფოს სათავეში რომ მოხდებიან ისეთი ადამიანები, ვინც ქვეყნის უსაფრთხოებას ანგრევენ, ეს ბატიაშვილები, კობალაძეები, ანადოლიძეები. და არ დაგავიწყდეთ, რომ კობა კობალაძე თინა ხიდაშელის პარტიის დაცვის სამსახურის უფროსიც კი იყო ერთი პერიოდი. ეს თქვენ არ დაგავიწყდეთ კარგად რა. გასაგებიაო პატივცემულო, თუ გასაგებია მაგას რა ჯობია. ხო და რა მინდა იცი რო გითხრათ, მოიკიდა ფეხი სეპარატისტულმა მოქმედებებმა. განსაკუთრებით ეს ყველაფერი დაწყებულია სამეგრელოდან. მონახეს ეს ადამიანები, ეს ედემიზორია მაგალითად, რომელიც არის ლევონიზორიას ნათესავი, იქ ჯუმბერიზორია ყავს კიდე და მიზანმიმართულად აყენებენ შეურაცხყოფას ქართულ ენას და ამას აკეთებენ ამას ყველაფერს მეგრული ენის შირმის რაღაცა სიყვარული, კუთხობრივი სიყვარული. ჯერ ერთი მე ამ თემაზე ახლა არ გავაგრძელებ ბლოგს, მაგრამ ისეთ ეპიზოდებს უყურებ, რომ აი მაგალითად რა ხდება რა. აჩერებს პატრულის თანამშრომელი სამეგრელოში ერთ-ერთ სუბიექტს და აჯარიმებს ტელეფონის გამოყენების გულისთვის და ეს ეუბნება, რომ ჩქიმ მარგალიუნურზეო ამიხსენიო, ჩქიმ მარგალიუნურზე ამიხსენიო. აი მიზან მიმართულად აკეთებს რა. ჩვეულებრივ ღვინჯილიას პარტიის წევრია, რომელიც ითხოვს საქართველოს გამოყოფას, სამეგრელოს დამოუკიდებლობის აღდგენას და რაღაცა კოლხურ კულტურაზე ლაპარაკობს, ვითომ ქართველმა ერმა არ იცოდეს ეს. და ეს თან სვანების იმასაც აკეთებენ, იგეთ პროვოცირებას სვანების, რომელიც თქვენ ვერ მანახებთ მე სვანგაც, რომელიც გამოდიოდეს და ლაპარაკობდეს, რომ არსებობს სადმე სვანეთი საქართველოს გარეში, ან სვანს საერთოდ ქართველს არ უძახოდეს და ესენი უძახია. მეგრელი არის მეგრელიო და ქართველი არის ქართველიო. აი ნახე რამძიმე შემთხვევა არის და რამძიმე შემთხვევასთან აგვაქვს ჩვენ ადგილი. ხო, აი და ახლა რა ხდება? მთავარი სიუჟეტი რა არის? ცი ეს სუბიექტი ეუბნება მე მარგალურზე ამიხსენი. კარგი, ეს პროვოკატორია და მამაძაღლია და ღორიშვილია, მაგრამ იქეთ რა შვება? ის პატრულის ინსპექტორი მეგრულად უხსნის რა გააფუჭა, რა დაარღვია და რამდენი ჯარიმა მისცა. აი ეს უკვე არის სერიოზული პრობლემა რა. განა იმიტომ კი არა, რომ შეიძლება ეს რაღაცა სპონტანური შემთხვევა იყოს და გასაგებად რა ესა ქართული ენის განადგურება და ამის გადაცემა ხდება სიხშირეებით, თუნდაც ნებისმიერ სოციალური ქსელით. და ზუსტად ამას ვამბობ, რომ სახელმწიფოში არ არსებობს ენის დაცვის ინსტიტუტი, არ არსებობს მოსპეს. ვერსად არა მარტო ამ დონეზე, იქ მინისტრი, პრემიერ-მინისტრი ოფიციალურად იყენებს ინგლისურ სიტყვებს ლუზერები და ვინერები, თითქოს ქართულ ენაში არ არსებობდეს გამარჯვებულების და დამარცხებულების შესატყვისი სიტყვები, ხო? აი ეს წახალისებულია, ხელისუფლებიდან წახალისებული ღალატია ეს ყველაფერი, ხალხო. და ახლა თქვენ რა უნდა გიკვირდეთ, ვინ მოვა ამარჩევნების მერე უკეთესი?
საერთოდ არ კეთდება დღეს საქართველოში სიტუაცია, რომ არჩევნებამდე, შვიდ არჩევნებამდე მივიდეს ყველაფერი. არ არის მარტო არჩევნები, მიხვიდე ხის კუთხიდან და რაღაცა მონახაზი ჩააგდო. ეს არის შეგნებული განხორციელებული აქტი. ამას უნდა კონდეს გააზრება. საზოგადოებას უნდა კონდეს გააზრება, რა სადამდე მიდის, როგორ მიდის. გარემო უნდა იყოს თავისუფალი. თუ ვინმეს გააჩნია იმის ამბიცია, მოვიდეს ხელისუფლებაში, მართოს სისტემა, კონდეს საზოგადოებასთან პირდაპირი კომუნიკაცია და ამის შედეგად იყოს არჩეული, მას უნდა კონდეს ამის საშუალება. ვისაა ამის საშუალება დღეს? მე არასოდეს არ მქონია პოლიტიკური ამბიციები, მაგრამ იმ ადამიანებს, ვინც არიან, აი მაგალითად ძალიან მარტივ შედარებას ვიტყვი, გეტყვით ბატონო ირაკლი, რაში ვხედავ, გამოსავალს კომენტარი დაიწერა. მარა დავასრულებ ჯერ, რომ მე აზრი არ ამებდნენ და ბოლოს გიპასუხებ ამ ყველაფერს. აა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას შეიძლება არ მოსწონს რა, მაგრამ აი კონკრეტული შემთხვევაა, რომ ქართულ ოცნებას ყავდა პოლიტიკური პატიმარი. ყავდა გიორგი ჭელიძე, იყო ოფიციალური პოლიტიკური პატიმარი, რომელიც იქნა დაჭერილი შეკვეთით. ყველანაირი ბრალის გარეშე ბატონო ირაკლი, აი არის კაცი, ძალიან მარტივად გეტყვით, რომ იყოს თქვენთვის გასაგები, მე სამხედრო ვარ და ამ ამბავში ძალიან კარგად ვერკვევი. ადამიანს ჩაუდვეს ტყვიები, ავტომატის ტყვიები და უთხრეს, რომ შენ გაქვს სახლში საბრძოლო მასალა და ამის გულისთვის გიჭერთ. კარგი, ნუ ვისაც რასაც უნდა ხო ჩაუდებენ და პრობლემა არ არის რა. მაგრამ მერე აღმოჩნდა, რომ ის ტყვიები იყიდება მაღაზიაში, ჩვეულებრივ მაღაზიაში, სამონადირეო მაღაზიაში. გაკეთდა ამაზე ამბიჭის მიერ, მიემართა სამხარაულის ექსპერტიზას, მიემართა წერილი თავდაცვის სამინისტროს და აღმოჩნდა ზუსტად ის ტყვიები, რისი გულისთვისაც დაიჭირეს და სამი წელიწად ნახევარი ამყოფეს კაცის ჯურმუში, იყიდება ლეგალურად მაღაზიაში, ნებართვა გაცემული თავდაცვის სამინისტროს, ნებართვა გაცემული სხვადასხვა უწყებებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ასე შემდეგ. არანაირ რეაგირებას პროკურატურა არ აკეთებს იმ კრიმინალ პროკურორს, იმ კრიმინალ დედაატირებულ მოსამართლეს არ სჯის და ადამიანს შეახმეს ასე სამი წელიწად ნახევარში, ნახევარი ციხეში, ვითომ ეს ყოფილიყო ჩაულებრივი მოვლენა. რატო? იმიტომ რომ ამ ადამიანს ჰქონდა განსაზღვრული, რომ გაეკეთებია პოლიტიკური პარტია და ამ პოლიტიკური პარტიით მიიღო ახალგაზრდა ბიჭია. ახალგაზრდა ბიჭია. 20-25000 ხელმოწერა აქვს საქართველოს მოქალაქის და ეს გარკვეული ძალა იქნებოდა, ხო? მაგრამ არა, მაგას არა აქვს იმის უფლება, რომ გადაწყვეტილება მიიღოს და მონაწილეობა მიიღოს და ეს კატასტროფა იქნებოდა ქართული ოცნებისთვის, ხმების წარმოება იქნებოდა. ისედაც ხალხი ჯერ არჩევნებზე არ მიდის. და მე მეორე პრობლემა რაში იქნებოდა, იცი? პრობლემა იქნებოდა იმაში, ზუსტად იმაში იქნებოდა პრობლემა, რომ ის ვინც მივიდოდა ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ კონგლომერაც, როგორც იყო იაგო ხვი და არის იაგო ხვიჩი, ანადოლიძე, აი თუნდაც ხაზარაძე, აი ამ ტიპებს დაჩრდილავდა რა ესეთი უბრალო ბიჭები და უბრალო ადამიანები. იმიტომ სერიოზული ორგანიზაცია აქვთ, იმიტომ რომ ასეთ ადამიანებს არასდროს არავინ არსად არ აშუქებს და სიმართლეს ამ ადამიანების ენიდან, საზოგადოებრივ სიმართლეს ვიღაცისთვის მისაღებს, ხო? მასაში თქვენ ვერ გაიგონებთ, თქვენ გაიგონებთ მარტო ბიძინა ივანიშვილის ბატალიას ხაზარაძესთან, თქვენ გაიგონებთ უსუფაშვილის ბატალიას ვიღაცა აი ამ ტიპებთან და იქ სიმართლე და საზოგადოება საერთოდ იკარგება. ამიტომ გამომდინარე აქედან, მე კიდე ერთხელ ვიტყვი და ამას გულახდილად გავიმეორებ, ჩვენ შევეჯახეთ სხვა რეალიას, ვითომ ამათ ქართველი ხალხი უყვართ, ქართველი ხალხისთვის იბრძვიან და ასე შემდეგ. და რეალობაში ჩვენ მივიღეთ, იცით როგორი მომენტი მივიღეთ? ვითომ ამინისტია გამოუშვეს, რომ ამდენი პატიმარი როყავთ ახლა დაჭერილი, გამოუშვან და მერე იმგენმა ხმები მიუტანონ ქართულ ოცნებას და მანდამაინც წინა საარჩევნოდ ხდება ეს. შეიძლება მარტო არ უნდა დაფიქრდე ადამიანი, პატიმრის ოჯახის წევრი ხარ, თვითონ პატიმარი ხარ, ხო უნდა დაფიქრდე, რომ ამას შენი გულისთვის არ აკეთებს. ამას აკეთებს იმიტომ, რომ ხვალდაზეგ მერე რო ჩახედავს ამ თავის ლისტს, ვინ ყავს ქვეყანაში ნასამართლები და ვინ არა, მოგადგეს და კიდევ ერთხელ დაგიჭიროს და შენ ხორცზე კიდე თავისი პოლიტიკა გააკეთოს. როგორ შეიძლება ასეთი სისაზიზღრის, რა ვიცი რა, ახლა ხედავთ, არ მომწონს ამჟამად თქვენი საუბარი ხალხნო ყველა არჩევნებისკენ. ნინო თოდუა იძახის ამას? არა, ქალბატონო ნინო, მე ვაცხადებ, რომ ყველამ უნდა განვახორციელოთ ბოიკოტიზირება ჩვენი აი ეგრეთ წოდებული ყალბი საარჩევნო გარემოსი,
ჩვენ ყველამ უნდა მოვახდინოთ ამის ბუზვან დისტილო ვი ჟუსტან ისტო ერთი წუთით მოდიშვიხდი ნუახ სავა ვე ნიკერ ჩვენ უნდა მოვახდინოთ ამ ყველაფრის ბოიკოტირება და მერსი ავარ ბონჟურნე პასტა ვათხოვე პასტა მთხოვა ჩვენ უნდა მოვახდინოთ ყველამ ჩვენ ამ ყველაფრის ბოიკოტირება და არ უნდა გავხდეთ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ჩვენ რიგითი გამოსაყენებელი ობიექტები რა ვიღაცა ნინო თოდუას მოსწონს ეს არ მოსწონს ეს არა ძმაო არ უნდა წახვიდეთ არჩევნებში არ უნდა წახო ანუ არა გულისხმობ რას იცი უნდა მიყვიდეთ და თქვენი ბიულეტელი გადახიოთ დატოოთ ეს დედამოწყნულები უნდა დატოოთ ეს დედამოწყნულები იმ არჩევნის იმ დილემის იმ უბედურების პირობებში რამ პირობებშიც იმყოფებია რას ქვია არ უთქვამს არ წახვი რას ქვია მე ვამბობ რომ უნდა მიყვიდეთ და თქვენი ბიულეტენი უნდა აიღოთ და დახიოთ 2,800,000 კაც აკრძალული აქვს საქართველოს არჩევნებში მონაწილეობის უფლება emigrants უამრავ ადამიანზე ხდება ზეწოლა უამრავ ადამიანზე ხდება მიკერძოება და მithვისება აი სწორს ამბობს ეს არ არსებობს თავისუფალი არჩევანი და არც არსებობდა ძლიერი პოლიტიკური ძალა და დიდი დაფინანსება საჭირო ჩვეულებრივ ადამიანებს რომ არ გვაქვს აი ზუსტად რა ერთმანეთის მონება და არ უნდა გვაქციონ ზუსტად მე ამაზე მაგდაპარაკი ჩემო კარგო არ ვიცი დიმიტრიონიქს აწერია ამ ადამიანს ერთადერთი სწორი აზრი ახლა დღეს რაც დავინახე ამ კაცმა თქვა როგორ შეიძლება რომ გახდე როგორ შეიძლება ჯერ ერთი ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გულისთვის ერთმანეთს აგინოთ ხალხო ან ანადოლიზისთვის და უსუფაშვილის გულისთვის ერთმანეთს აგინოთ ხალხო როგორ შეიძლება ამათი ბოიკოტი უნდა იყოს ბოლომდე ბოიკოტი უნდა იყოს ან მიდით არჩევნებზე და დააწერეთ თქვენი სასურველი გადახაზეთ ყველა და დააწერეთ თქვენი სასურველი გამოხატულება თქვენი გული რასაც გაძლევთ როგორ შეიძლება რომ ამათი მსხვერპლად იქცეთ ამათი თქვენი ხმებით თქვენვე რომ გაგაუბედურონ ეგრე როგორ შეიძლება მაგრამ მართლა მაინტერესებს რომ არ მიხვიდი არჩევნებზე ხომ დაიწერენ თვითონ მაგ ხმებს ირაკლი ბატონო მე გითხარით არჩევნებზე არ მისვლა ესეთი პირდაპირ ქარაგმული გაგებით კი არა უნდა მიხვიდე შენი ბიულეტენი აიღო გადახაზო ყველა დააწერო ზედ რაც კიდე თუ გინდა არაფერი არ და უნდა გააფუჭო რომ შენ არ მისცე სხვას იმის უფლება გამოიყენოს შენი ხმა ეგ უნდა გააკეთო აბა ვის უნდა მისცე ხმა ვინ არის ვინ გეგულება ვინ არის კონსერვატორი ირმაინაშვილია კონსერვატორი და დავით არხალმოურავი ბიჭო მაგი დაიცავს შენი ღირსებას და შენ იმას და რო დაჭირდა თინახი და შენი ზუკანალი გალოკა ამ ირმაინაშვილმა და ამ თარხალმოურავმა ამერიკის შეერთებული შტატების იმიდან საელჩოსგან ფული აიღეს 80,000 ამერიკული დოლარი იმის გულისთვის ძალიან მარტივად რომ ის აიღოთ რა ინფორმაცია გაყიდეს რუსებთან მიმართებაში აი ეს არის რეალობა გაყიდეს ეს ინფორმაცია და მე რეადგენ და დაახვევიეს. უბრალოდ რომ იქნებითო თქვენი ჩათლახები და ბოზებიო, ოღონდო გვიკადრეთო და ფული გვაძლიეთო და იმგენმა გამოიყენეს რაღაცა დონის ინფორმაცია აიღეს ამგენიდან და მე დაახვევიეს. აი ეს იყო რეალობა რა. და როგორ გინდა ეხლა, როგორ გინდა რომ ამ ხალხთან კონდეს რაიმე კავშირი და ურთიერთო. რას უცდები ვერ გავიგე რა. არა, რას უცდები ვერ გავიგე. მე მაქვს ჩემი შეხედულებები ამ ყველაფერზე და просто სვამი ამ შეკითხვებს და მაინტერესებს მე ამ შეკითხვებზე პასუხი. ხატებზე რო საკუთარი თავი გამოხატეს სამებაში. თარხანმოურავი და ერმაინაშვილი არისო? აბა ვინ იყო? ხატებზე წმინდა ხატებზე რო გამოხატეს თავიანთი თავები. აქეთ ესენი, იქეთ ისინი და საბოლოო ჯამში ჩვენ რას ვღებულობთ ქართველი ერი და ქართველი ხალხი რას ვღებულობთ? ჩვენ ვრჩებით მოტყუებულები. გამოსავალი არის ის სრული ბოიკოტი აი ამგენის დადგმულ კონცეფტს. ქართველებს არა ძალა. ქართველი ერი გაფანტულია. ქართველი ერმა თავისი ბედი არ უნდა ვერ გადაწყვეტს არჩევნებით. ესაა დიდი სისრულე.
ამას ჭირდება მასობრივი გამოსვლა ქვეყანაში და ამას ჭირდება სოციალურ მოტივებზე სერიოზული რევოლუცია. და სანამ ეს არ მოხდება, მანამდე არაფერი არ იქნება. აი ესაა სიმართლე. აი ხა წერს აგერ ბატონი, კონსერვატორიზმი იყო საქართველოში და ბოლო 30 წელი ლიბერალიზმა რაც საქართველოს უკან წაწია. აი მე ერთ ნაწილში დაგეთანხმები დიმა შენ მაგის, მაგრამ მეორე ნაწილში ვერ დაგეთანხმები. საქართველოში არ არსებობს კლასიკური გაგებით ლიბერალიზმი. ეს არ არის ლიბერალიზმი საქართველოში რაც არის. ეს არის ძალა, რომელიც აფილირდება ლიბერალური კოლგის ქვეშ იმისთვის, რომ იშოვოს ფული. მათ არა აქვს იდეა, არც ლიბერალური, არც კონსერვატიული იდეა საქართველოში მოკვდა. მოკვდა იმიტომ, რომ მორგოშია რო იქნება, ბიჭო, იმის წარმომადგენელი, კონსერვატიული იდეის წარმომადგენელი, კაცი, რომელიც ძუებ გამსახურდიას აგინებს, მისი ეგრეთ წოდებული მოდგმა, რომელიც ფეხით გება ქართულ დროშაზე, ხო, რა ვიცი, ახლა ამგეს მარტო დარჩენილი აქვს ვიღაცა ფილიპე მახარაძის თამამავლები რო დაიწყებენ იმას პატრიოტიზმზე ლაპარაკს, იქ დასრულებულია კონსერვატიზმის იდეა. აი ეს არის რა. სტალინის ხატი რო შეითხო, სტალინის ხატთან დაკავშირებით მე რა ვიცი, ახლა გულახდილად გეტყვით, რომ აქეთა და იქეთა მხარეს მუშაობს ორი ბოროტი ელემენტი რა, აქეთ ირმაინაშვილი და მისი ძალა და იქეთ ბოკერიიზმი და მისი ცოლი და მისი პატარა გველის ისინები და რა, იმათვის სტალინის გინება. ვის რა უნდა უქნა სტალინმა, რამდენი წელიწადია კაცი მკვდარია. სტალინი რაშვაში, აი გულახდილად გეტყვით, მაგრამ აი რაღაცას ხო, რაღაცა ხო უნდა მარკერით ხო უნდა გაანათონ. აი რაღაზე, რაღაცაზე ხო უნდა თქვან, რომ აი ეს არისო ეს რა. კარგი რა, სტალინი მაგის დედავადილე, მე კი არავის არ ვიცავ, მაგრამ ჩამოდით აგერ საბრანგეთში და ნახავთ პარიზში სტალინგრადის სახელობის მეტროს. ლიონში მეორე ქუჩა სტალინგრადის სახელობისა. ყველა ქალაქში სტალინგრადის ქუჩა არსებობს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღა მე რისი თქმა მინდა, იცი? ისტორიად თუ აქცევ რაღაცა თემას და ისტორიული შეხედულება გექნება, ეს სხვა არის, მაგრამ ყოველდღიურ ღიურ ცხოვრებაში წარსულის გამოყენება, ეს არის მარაზმი. და მასე თუ მიუდგები დიდეური გაგები, სტალინის ეწავიდა მიწაში, დახეული ბატინგის მეტი არაფერი არ წაუღია და ეგენი დახეული ბატინგით მოვიდნენ და დღეს ვერ დათვლი მსოფლიოს ნებისმიერ წარმატებულ ქალაქებში, რომელს ვის რამდენი ვილა აქვს ნაყიდი, ეგაა რეალობა. აქედან გამოდი, აქედან აითვალე საზოგადოებას ვინ პარავს, აქედან ვილაპარაკოთ ჩვენ ამ ყველაფერზე რა. აგერ წესა კონსერვატორიზმი უფრო მონარქიასთან იყო დაკავშირებული, მეფე თუ ეყოლებოდა საქართველოს, მაშინ დაბრუნდებოდა კონსერვატორიზმი. რა ვიცი, შემოკარგო მაგ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ქართველებმა ვინ უნდა ყოლოდა საქართველოს მეფეის გამოყლებული ვიღაცა ესპანეთში რო არის? ეს შორენა ბეგაშვილს ოტყნავდა და მე საპატრიარქომ რო ცოლი მოუყვანა და ეგი უნდა ყოფილიყო ბიჭო საქართველოს მეფე? ჩვენ კი ჩვენი ისტორიის მანძილზე ბევრი უბედური მეფე ყოლია და ბევრი არაფრის მომტანი, მაგრამ რაღა მანდა მაინც ამ დროს უნდა მოვიყოლოთ კიდე ერთი უმაკნისი და დაგვაჯვას თავზე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ხო უნდა ამას ფიქრი და შეხედულება. ამას საპატრიარქო უყურებდა თავისი გამორჩენის მიზნით, კიდე სხვები უყურებდნენ სხვანაირი მიზნით, ეს ასე არ ხდება რა. არავინ არ წავა და საქართველოსი ღირსეულ კაცს არც მეფის და არც პრეზიდენტის და არც იმის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე არ მოიყვანს. ესენი არიან ყველა წინასწარ შერჩეული მოღალატე თოჯინები, რომელსაც მართავს ბიძინა ივანიშვილი. ვсё. და ის ეგრეთ წოდებული მეფე, ჩემო ჯიგარო, შენ რო ამბობ, რომელიც უნდა მოყვანილიყო და მოქცეულიყო კონსერვატორიული იდეა იმის ქვეშ, ხო? სააკაშვილის მხარდამჭერია ეგერ გადაბმული. რა შეიძლება ახლა რა უნდა გითხრა აქედან რა? ხო, აი ეს არის, ამის თქმა მინდა მე. ესე არის რა. ისე ერთის მხრივ სიმართლე უნდა ითქვას, რომ არასოდეს საქართველოში ასეთი ნათელი არ ყოფილა არჩევნის გაკეთების უფლება და საშუალება. არ თითქმის ყველა ხედავს ამას, რომ არ არსებობს არანაირი არჩევანი, ეს არის ფაქტი. და ასეთი დაჯგუფება, ანადოლიზეები, აგერ ხაზარაძეები, აგერ ივანიშვილები, აგერ მისი მოდგმა,
არასოდეს ასე გაერთიანებული წარმოდგენილი პალიტრა საქართველოს პოლიტიკური არ ყოფილა. ეს არის რეალობა. ახლა თქვენ გადაწყვეტეთ თქვენ თვითონ რა გვინდა რა? ამათმა ყველაფერი წაიღეს კოცებმა ყველაფრის პრივატიზაცია უნდათ. სპორტსმენი იქნება კოცი უნდა იყოს თუ მანდა მაინც გინდა რომ წარმატებული იყოს. მომღერალი თუ არის კოცი უნდა იყოს წარმატებული თუ გინდა. ფეხბურთელი თუ აი კოცების დამსახურებაა, კაცო ბურთი როგორ არის მოედანზე. და 1000 სიმაღინჯე კიდე რა ვიცი რა. გულსატკენია ყველაფერი რა. ყველაფერს როგორ შეიძლება ბიჭო გამოედევნო ყველაფერს როგორ შეიძლება რომ მისცე ასე პოლიტიზირებული სახე. არი ახლა რო შეკითხო ახლა ამათ ხო წარმატებული სპორტსმენები ყავთ, წარმატებული მუსიკოსები ყავთ, წარმატებული მომღერლები ყავთ, ვინ არა ყავთ წარმატებული, ხო? ელისო ბოლქვაძეს რო შეკითხო რომელი ჯობია ბეთჰოვენი თუ ბერას ეგრეთ წოდებული კომპოზიციო, გეტყვის რომ ბერას კომპოზიციები ჯობია. აი მეც კი არაფერი არ არის ეს მონობა. მონობა არის ჩვეულებრივი ეს, როდესაც ადამიანი რეალობას ივიწყებს და ხდება სისტემის ნაწილი, აი ჩვეულებრივი მონა და რომელიც შემსრულებელი ხდება იმ რეჟიმის ეგრეთ წოდებული message box-ების, რომელსაც უშიშროებაში ის ბატიაშვილი და სხვადასხვა ნაძირალა წერს რა ეს არის და ეს არის. ელემენტარული ქართული ხმის გაყიდვა იგრძელება საქართველოში და კლავენ საქართველოში ქართულ კულტურას აბსოლუტურად გეთანხმები. საქართველოში მალე შემოძმაო, ქართველი კაცი აღარ დარჩება. და სამაგ მარა პრობლემა აღარ იქნება. აგე რა? გადა მადლობა გადაუხადა უკვე ივანიშვილმა ჩინეთის პრეზიდენტ სიძინპინს, ამ ძინძინპინმა გადაუხადა სიძინპინს მადლობა და უახლოეს მომავალში უა ძალიან მალე ერთი ჩინული სოფელი ასე 12 მილიონი კაცია, ბრახ მოკიდებენ მაგ 12 მილიონ კაცს ხელს და ბეთქავენ და ჩამოასახლებენ მთელ საქართველოში და მერე იქ ჩატარდება არჩევნები და იქ მოსახლეობა, გაზდილი მოსახლეობა ყავს, შესაძლოა მინდა გითხრა, მაგათვის პრობლემას აწარმოადგენს 100% იმარჯვებს კომუნისტური პარტია. და ახლა ცოდვას ვერ ვიტყვი, ოღონდ იქ როგორ არის, იცი? საზოგადოებრივი წყობა არის და იქ წარმატებული ქვეყანაა ჩინეთი და დარწმუნებული იყავით, მაგრამ ახლა იცი რა არის? იქ სხვა დისციპლინა არის, სხვა სულიერი დისციპლინა არის. და ჩვენთან ესეთი დისციპლინა არ უნდათ, რა ჩვენთან უნდათ მოწონთ რა, იცი? მარტო იმ ლიდერიზმის და იმ კულტის, პიროვნების კულტის იდეა მოწონთ. აი როგორც მაგალითად ის იყო რა ქვია, მაუ ძედუნი იყო და ესეთი ტიპებისკენ მილტვის ბიძინა ივანიშვილი, ეს კომუნიზმის იდეა მოწონს. არა, ეს დედამოწყნული იმას კი არ ფიქრობს, რომ თავის დროზე თუ კომუნიზმის იდეა მისაღები იქნებოდა და ჩინელერთან ესეთი დაახლოება იქნებოდა, სწორი ადგებოდა, სტალინი გააკეთებდა მაგას იმასთან ჩინეთთან და შემოუშვებდა ჩინეთს საბჭოთა კავშირში, მაგრამ რო შეხედა, რომ ეს იყო დემოგრაფიული პრობლემა, რეალურად იყო ეს დემოგრაფია, ზოგადად საბჭოთა კავშირი იყო აჭრილი გენეტიკის ქვეყანა, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, მან ვერ გარისკა. ვერ გარისკა მილიარდიანი ჩინეთის შემოშვება საბჭოთა კავშირში. თუ რა პრობლემა იყო? ვერ გააკეთებდა ამას, იმიტომ რომ იქ გათვლილი იყო ანალიტიკურ სამსახურებს დანახული ჰქონდა ჩინეთის მზარდობა, ჩინეთის მიმართულება უკეთესობისკენ, ან როგორ აგვარებს ისინი მსოფლიოს, როგორ შთანთქავს ის მსოფლიოს საზოგადოებრივ მასებს და როგორ იწვისებს ის ტერიტორიებს და ეს დედამოწყნული რაც სტალინმა ვერ გაბედა საბჭოთა კავშირში, საბჭოთა კავშირი იყო საქართველო არ იყო თავის ტერიტორიით, მსოფლიოში პირველი ტერიტორია იყო დედამიწის 16-ზე მეტი იყო, ხო? და ეს დედამოწყნული აგერე ბიძინა ივანიშვილი ჩინეს უწევს ხელს და ეუბნება იმას, რომ აი, ოღონდ თქვენ ჩამოდით, ოღონდ თქვენ ჩვენთან იყავით, ოღონდ მადლობა თქვენ ამის, ისთვის უხდით ჩინეს, მაგრამ რა გაიგეთა ბიჭო ჩინეთმა? პორტს რო გიშენებს იმაში ანაკლიაში, მაგიტო? იმპორტში ის თავის ბიზნეს დააბანდებს, თავის ინტერესს დააბანდებს და ეს იქნება და ეს იქნება, ეს მეტი არაფერი არ იქნება. მაგას ხო გააზრება უნდა სხვანაირი. შენ რო სახელმწიფო იყო, საერთოდ სხვას არ უნდა აშენებიებდე მაგ პორტს. იმიტომ რომ ყოველთვის გეოპოლიტიკური დაჯახების ოქტაგონია საქართველო და ვიღაცა აქედან უყურებს თავის სამხედრო პოტენციალს, რამდენად შემცირდება, ვთქვათ, ფრენის სიშორე რაკეტების მოსკოვამდე და ზოგი კიდე პირიქით. და ხო უნდა იფიქრო ამისთვის, რომ როდესაც შენ ტერიტორიაზე, შენ საზღვაო წყლებში განლაგდება სხვა ქვეყნის შეერაღებული ძალების გინდა წყალქვეშა, გინდა წყალზე და ისინი, რა ქვია, დანაყოფები, ხო? და გათვლები იქნება ეს წყალქვეშა ნავები თუ მზიდი კრეისერები, ხო? იმ ცოტას აღმოჩნდები შენ როგორც დარტყვის ქვეშ ამხელა სახელმწიფოში და ამ ახალ მიზანში.
ამას ახლა საზოგადოებას არავინ არ უყვება, მაგრამ რეალობა ასეა, რატო არ ულაპარაკობთ ამას? რატომ არ გვინდა ჩვენ ამ თემაზე ასეთი საზოგადოებრივი განხილვების მოწყობა? იმიტომ რომ აბა გაბა მიდი და გაბედი ამაზე ილაპარაკე. საზღვაო ძალების მეტაური ვინც იყო საქართველოსში, ხო? იმას მოქალაქეობა გაუუქმეს, იმდენად საშიშად შეხედეს მისი პიროვნება კოცებმა. და ახლა ნაცემმა გააგდეს და ამგენმა მოქალაქეობა გაუუქმეს. და არა და საზღვაო აკვატორია საქართველოსი ნახევარი ტერიტორია არის დაახლოებით, ნახევარი ტერიტორია ჩავახმელეთ ის რაც აქვს ჩვენ. და ისი არის ქვეყანაში გაუბედურება მოქცეული, რომ ხამსას ვერ დაიჭეს ქართველი კაცი თუ თურქულ ცეინერს არ შეეკითხა. რატო არ გვინდა ამაზე ლაბარაკი? რა ის არჩევნებს ვატარებთ? რა ის არჩევნებს? რისი ტრაკი გვაქვს არჩევნების ჩატარების და რა დემოკრატიანობანას თამაშობ და რა სახელმწიფოებრიობანას? სიმართლე ვილაპარაკო, ბიჭო, სიმართლე. არ ვიცი გენაცვალე ვინ არის ეს ანა წითლიძე, რომელია ეს ნაცმოძრაობის წარმომადგენელი? როა ვიღაცა გაკუცულტურას როგავს, იმაზე მელაპარაკები? მაგაზე თუ მილაპარაკი, რა ვიცი, ახლა მე მაგ ანა წითლიძეზე თუა ლაპარაკი, მაგას მე საერთოდ ადამიანის რაღაცა ჯიშის მასად ვთვლი, მე მაგას ადამიანად არ ვთვლი. მაგაზე თუ მეკითხები, ეგრე კითხვა დასვა და უპასუხე რა. აი ახლა ქალბატონმა ნინიმ დააფიქსირა თავის სამშობლოს აღმშენებლობაზე გველაპარაკებიან, არჩევნებში მხარი რომ დაუჭიროთ და მერე თავისი ჯიბეები გაისქელონ. აბსოლუტურად გეთანხმებით ქალბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით. როგორც კი ეს გადანაწილება შედგება, როდესაც კი ეს თემა იქნება და გაინახდებენ არჩევნებს, მერე ქართველი ხალხი და ერი აღარავის აღარ დააინტერესებს. გაინაწილებენ ყველაფერს რა. უჩა გიორგი ჭელიძე ლაპარაკობს ყველაფერს, თან საქართველოსია და იმედია კიდევ არ დაიჭერენ. გიორგი ჭელიძეზე მე ამ ბლოგში ვილაპარაკე და ნებისმიერ თქვენგან შეგიძლიათ გადაახვიოთ ეს და მოусმინოთ. გიორგი ჭელიძე არის ერთადერთი პოლიტიკური პატიმარი, ვიღაცა კი არა, ნამდვილი პოლიტიკური პატიმარი, ვინც არის, ვისაც ვიცნობ მე საქართველოში. სხვა პოლიტიკური პატიმრები არიან, კი გეთანხმები, ახლაციან ციხეში. ეს ძირითადად დაჭერილი ქართული ოცნების მიერ ეგრეთ წოდებულ დღეებთან დაკავშირებით, მაგრამ იქ კიდე ძალიან ბევრი თემა ისმის, მაგრამ გიორგი არის გამორჩეულად დაჭერილი პოლიტიკური ნიშნით. ამის თქმა მინდა მე. მონარქიაზე თქვი რამე. პატრიოტები და ეს ეშმაკები კი არაფერს მოუტანს ქვეყანას. მე მონარქიაზე შემოკარგებო ვილაპარაკე, ნიშნულობა არ აქვს, როგორი წყობის სახელმწიფო იქნება თუ ის არ მოემსახურება იდეას და კანონებს რა. ახლა ქართული ოცნების პერიოდში გულახდილად გეტყვით რა, თითქოს დემოკრატიული სახელმწიფოა, მაგრამ ეს არის აბსოლუტური მონარქია და ფეოდალიზმია ქვეყანაში. და არ უყურებთ რომ ფეოდალიზმია? აბა მიდი გაბედე სადმე შეთანხმებული ადაღიარებული წესების მიხედვით ან კარიერული წინსვლის წაწევა ან რაღაცა გააკეთე, მაინც იმ პარტიაში მიხვარ, რომელიც ქვეყანას მართავს და არა იმ საზოგადოებასთან და იმ სახელმწიფოსთან, რომელმაც კონსტიტუცია შეიმუშავა. და რა მონარქიაზე რა ვილაპარაკო, კიდევ ერთხელ თქვი რა იმ გამოყლებებულ ტიპს, ვიღაცა ესპანეთში როუზით მიხეილ სააკაშვილის მხარდაჭერა და თავი მეფე გონია, მე მაგას ჩემი ქვეყნის მეფეთ და რაღაცა თუნდაც ისეთი არასიმბოლური თემით ვერ აღვიქვამ რა, ნაღდი გითხრათ რა. არ მესახება ეს ნორმალურ იდეათ რა. ეს არის უფრო საპატრიარქოს მიერ გაჩენილი ბრძოლები და მაგ ბრძოლებს მე არ წავახალისებ არანაირ შემთხვევაში რა. აი ეს მინდა იცოდეთ რა. რა ვიცი, არ მიმაჩნია სერიოზულად, არ მიმაჩნია ნორმალურად და არ მიმაჩნია წესიერად, რომ ჩვენ ქართველიერი გადავარდეთ რაღაცა საკუთარი გადარჩენის ძიებაში, რაღაცა სახელმწიფოს მართვის ფორმები შევცვალოთ. სახელმწიფოს მართვის ფორმები კი არ უნდა შევცვალოთ, ჩვენ უნდა მოვითხოვოთ პირიქით სახელმწიფოს და საზოგადოების სამხოლოდ საზოგადოების გაძლიერება და ჩვენ ხელში უნდა ავიღოთ, საზოგადოებამ ხელში უნდა აიღოს მართვის ბერკეტები და ეს უნდა მოხდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უნდა მოხდეს ტოტალური საჯარო რევოლუციის სახით. სხვანაირი შემთხვევა არ იქნება. გამორიცხულია რომ რამე იყოს ესეთი რა. საქართველოს ანარქიზმი რომ იყოს, დავხოცავთ ერთმანეთს. აი აქეთკენ მიდის დიმა ჩემო მეგობარო, ეხლა ეს ყველაფერი რა.
საქართველოში ანარქიული მდგომარეობა რატომ იდის აგიხსნი რა? აი და შეხედე ხა და დააკვირდი ამ პროცესებს რა. დიდი ალბათობით ამარჩევნებს არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არცნობს. არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არცნობს. და ქართული ოცნება დაუახლოვდება ისეთ სისტემას, როგორიც არის ირანში, რომელიც არის ჩრდილო კორეაში და ჩვენ გავხდებით ტიპიური კავკასიის ჩრდილო კორეული ანალოგი რა. აი ზუსტად გიწვი ამას. და სხვა შანსი არ არის რა. იმიტომ რომ ზუსტად ქართული ოცნება არ არის ის ხელისუფლება, რომელიც ძალაუფლებას დათმობს. პირდაპირ გეტყვი ამას, მაგრამ მისი პრობლემა რაში მდგომარეობს, იცი? ქართულმა ოცნებამ გააზრიერა პოლიციური ძალები. და პოლიციური ძალების გაძლიერება ქვეყანაში ნიშნავს იმას, რომ მათ არა აქვს ავტორიტეტი ჯარზე. პირდაპირ გეტყვით, ისინი მაინდამაინც კიცადეს რაღაცების გაკეთება, მაგრამ იციან, რომ იქ უმაღლეს მთავარსარდალს ბირკეტები აქვს და ამიტომ ბოლომდე წაყვნენ იმ თემას, რომ მოდი სადაც აგვაქ ასიანი, იქ გქონდეს ასიანი რა. და ამაში ვხედავ გარკვეულ საშიშროებასაც, იმიტომ რომ ოდესაც მოხდება არჩევნები და არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არ ცნობს ლეგიტიმურად ქართულ ოცნებას. აი მაშინ ეს დედაკაცი, ეს პრეზიდენტად მჯდომი არაქართველი გამოვა და ით მოუწოდებს შეერაღებულ ძალებს, მე ვარ ერთ-ერთი ლეგიტიმური ძალა და მოგიწოდებ თქვენ შეერაღებულ ძალებს, გამოხვიდეთ და დადგეთ გვერდზე ამ ხალხის და ხალხი ეყოლება. ეხლა ნარკოტიკით მობილიზირებული ტიპები, ეს ეგრეთ წოდებული ვიღაცა მეტრაგეები როყავთ იქ ყურგახვრეტილი და გააკეთებენ ინსპირირებას ვითომ ეგრეთ წოდებული პარარევოლუციის და ქართულ ოცნებას ჩამოაშორებენ ხელისუფლებიდან ჯარის დახმარებით. აი რა არის ცი, ეს არის კი, ესეთი იდეა მუშავდება, მაგრამ საღამო მშვიდობისა ყველას მივესალმები. უბრალოდ რა არის იცით, თქვენ თუ გონიათ ქართული ოცნება დადგება და გულზე ხელს დაიკრებს და იტყვის, რომ უცხოური ძალების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ემხრობა და ხელისუფლებას ჩამოშორდება, ძალიან შემსტარხართ. აი გამოიყენებს ესენი პოლიციურ ძალას რა, პოლიციურ ძალას, რომელიც მართაქმედებარებაში იქნება და რაზედაც აი ზურაბიშვილი უფლებამოკლებულია რამე გააკეთოს მოწოდებების გარდა, რომელსაც არავინ არ უსმენს, მე მგონი თავის კანცელარიაშიც კი. მაგრამ აი ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც სერიოზული გავლენა აქვს ჯარში საბოტირების, ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც 2008 წლის მერე იარაღი დამარხა მიწაში რა, აი ისინი აუცილებლად ამოიღებენ მიწიდან იარაღს, რომელიც ჩვენ ჯარისკაცებს, ოფიცრებს, სერჟანტებს მოგპარეს და ზუსტად მაგ დღისთვის არის გადანახული. და ძალიან სერიოზულად დაიწყებენ მოქმედებას, დაყოფა დაიწყება ინსტიტუციების. ეს აუცილებლად მოხდება, იმიტომ კოცებს არა აქვს მაგ ხელა მექანიზმი რა, ტოტალურად მართონ სიტუაცია არეულობის პერიოდში. ამათ გონიათ, რომ ამის თავი აქვს, მაგრამ რეალობაში ამათ ამის თავი არ გააჩნიათ რა. კი, გამოცვალეს გონიათ თაობა, რომ ადამიანები ამ ყველაფერზე ხელს ვერ მოაწერენ, მაგრამ ეგეც არ იქნება რა. პუჩიზმის საერთოდ გამოცდილება არსებობს ქვეყანაში და პუჩისტების ქვედანაყოფი ორივე მხარეს არის, აქეთ კობა კობალაძე და მისი ნაძირლები, იქეთ კიდე დევი ჭანკოტაძე, რომელიც ზუიად გამსახურდიას D30-ის ქვემეხს ესრო და პარლამენტში. ეს არის ცნობილი ფაქტი და აი ზუსტად ამ ხალხზე ამყარებენ იდეას, რომ როვინცობა რამე მოხდეს და აი და რაღაცა მოხდეს რა, რომ აუცილებლად და იქნება რაღაცა თემა იყოს და ჩვენ გვყავდეს ადამიანები, რომლებიც რაღაცა წესრიგის ფორმას მისცემენ ამ პროცესებს. აი ესეთი რაღაცები აქ. ახლა აქ ვინ უნდა გამოიმარჯოს და ამ ომში ვერავინ ვერ გამოიმარჯოს, დამარცხებული შეიძლება იყოს ქართული ხალხი, ჩემო კარგო. გიპასუხებთ ამას. აქ წერენ, რომ დავით როგორ ფიქრობთ ტრამპზე, თავდასხმად დაგეგმილი იყო? ახლა რა არის იცით, მაგ იმდენად გლობალური თემა არის, ჩემო კარგო. მე ამაზე გიპასუხებ. რამდენად ვინმეს ეცლება მაგ თემაში საქართველოსთვის, ეს სხვა თემა არის, მაგრამ ეს პროცესები გლობალიზაციის ჩვენზე მოქმედებს, მაგრამ ქართული ოცნება, რომ ტრამპის ხელისუფლებას ტრაქში შეუძრეს, მე ასეთ რაღაცას გამოვრიცხავ, იმიტომ რომ
ისინი კარგად ერკვევიან თავიანთ საგარეო პოლიტიკაში, ისინი კოცები არ არიან რა, რომ პირად გამდგრებაზე იყვნენ ორიენტირებულები მარტო. მე ერთი რაღაცის თქმა შემიძლია გულახდილად, რომ როდესაც მაგ გასროლა მოხდა, ეს არ იყო შემთხვევითი გასროლა, ეს იყო კარგად პლანირებული აქტი პროფესიონალ დონეზე, იმიტომ რომ იმ ხელა მანძილიდან დაახლოებით 1200 მეტრიდან, როგორც ამბობენ, ხო, წარმოუდგენელია ადამიანმა ადამიანს დასაშინებლად ტყვია ესროლოს, რა, ძალიან მარტივად რო გამოვიდეთ რა ამ შემთხვევიდან. მეორე მე მიკვირს, რომ 20 წლის ბიჭმა აი ამ დონეზე შეძლო, 20-21 წლის ბიჭმა ამ დონეზე შეძლო გასროლის ტრაექტორიის აღება, იმიტომ რომ სნაიპერული დამიზნებით გასროლა როცა ხდება, ხა მე არ ვიცი რა სისტემიდან გაისროლა ადამიანმა, მაგრამ როდესაც აი ამ სისტემიდან ხდება ასე გასროლა, მით უმეტეს ასეთი ზეწოლის პირობებში, როცა იცი რომ შენ აუცილებლად კონტრსნაიპერი გიზის იქიდან და შენი აღმოჩენა და ლიკვიდირება მოხდა, ესეც გარკვეული ფსიქოლოგიური წნახი, ამას რა თქმა უნდა მომზადების გარეშე ვერ გააკეთებ, მაგრამ ვინ მოამზადა, სად მოამზადა, როგორ შედგა ეს აქტი, ეს გამოძიების საკითხია და მე ახლა მაგაზე ვერ ვილაპარაკებ ნამდვილად. გამოჩნდება აგერ ყველა მთავარი არის, რომ ის პერსონა, ვისაც უნდა ელაპარაკა, ლიკვიდირებულია და ერთი გვამები არ ლაპარაკობენ ცნობისთვის. ისე ამერიკაში პრეზიდენტების უფლებების ძალიან დიდი ისტორია აქვს, შემიძლია გითხრათ ეს და დანარჩენი გამოჩნდება. ახლა კონცეფს იმედი აქვს ძალიან დიდი მაგ ყველაფრის, რომ ტრამპ შეეტენებიან დიდი ალბათობით. აი ეს გასროლა იყო მისთვის ყველაზე სერიოზული საარჩევნო კამპანია. ტრამპს მოგებული აქვს საარჩევნო კამპანია უკვე თუნდაც ამ მსვლელობით. ახლა მე არ წავყვები იმის განხილვას, რომ რაც იყო იმის ქვეშ, რა ქვია, შეზღუდვების ქვეშ, მისი სოციალური ქსელები ყველა გახსნილია და მანამდეც ჰქონდა გარკვეული მხარდაჭერა საზოგადოების და ეხლა ამ ყველაფერმა საერთოდ დაამთავრა, იმიტომ რომ მე არ მეგულება სხვა პოლიტიკური ძალა, რომელიც ახალ დღეს ტრამპს ავტორიტეტით გაუტოლდება ამერიკაში. ამიტომ ეს არჩევნები მას მოგებული აქვს სრულიად. კოცები რამდენად შეუძლებიან ტრაქში აი ამ თემას გამოურიცხავ. წარმოუდგენელი ფაქტია, ისეთი გლობალური მომენტები წავა, რომ თუ რა თქმა უნდა თუ კი არა და მოვა ის ხელისუფლებაში ამერიკის სახელმწიფოსი და დიდი ალბათობით უკრაინაში ომი დასასრულს მიუახლოვდება, იმიტომ რომ მე არ მგონია და არ მჯერა, რომ ტრამპმა ჩადოს სერიოზული ფული ამ ომის წარმოებაში. მგონია, რომ მისი საარჩევნო კამპანიის ფიასკოც ეს იქნება, როდესაც ის ხელისუფლებაში მოვა. არჩენი ახლა ქართულ ოცნებას ყველაფრის გამოყენება უნდა და დაიწყებენ იმას, რომ აი ჩვენ ომის მომხრე არ ვიყავით და გულახდილად გეტყვით რა, ვინც არ უნდა მოვიდეს ამერიკის ხელისუფლებაში, ქართული ოცნება მაინც დასრულდება, იმიტომ ქართული ოცნების არჩევნების ლეგიტიმაციას არ ცნობს ჩემოკარგებო არავინ. ეგ არის ძალიან სერიოზული სისულელე და არავინ არ დაგაჯეროთ მაგ ამბავი. აი ამის თქმა მინდა. დავით, როგორ ფიქრობთ, რამდენად ნორმა იქნება როგორც ამერიკაში, ანალოგიურად საქართველოშიც, რომ გამარტივებული კანონი მიიღონ იარაღის შეძენა, ტარებისა და გამოყენების შესახებ. ჩემო ოქრო, საქართველოში იარაღს ვისაც უნდა ისედაც ატარებს, გულახდილად გეტყვით მაგას, ზოგადად რა არის, იცით? მე ვფიქრობ, რომ ქართველ კაცს უნდა ქონდეს, არის კიდევაც ამის ლეგალური უფლება, რომ იარაღის ტარების უფლება ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც ალოვანი უწყებების წარმომადგენლები არიან, ვინც სამხედრო უწყებაში მსახურობდა და მაიორზეზევით არის წოდებით. მაგრამ იარაღის შესყიდვის და სახში დადების უფლება ყველას აქვს, თუ ეს იარაღი არ არის ავტომატიური ცეცხლსასროლი იარაღი და ესეთები არის საბრძოლო გამოყენების იარაღები, მაგას თავისი კლასები აქვს და ზოგადად ისე გულახდილად გეტყვი, მე სამხედრო პირი ვარ, არასოდეს არ გამჩენია იმის სურვილი იარაღი მეტარებია და მადლობა უფასოა თავზე რომ დამესხნენ, შეიძლება იმ ხუთი აგენტიდან თავისი ჟურნალისტით იქ რო ყავდათ, ჯერ დონის იდიოტები არიან კაც, თავს ესხმიან, პოლიტიკური ტერორი უნდათ მოუწყონ და ჟურნალისტი, ადვოკატი და ისაყავთ, რა ქვია, ვიღაცა პატარა ხუთ კუნჭულები მიყვანენ, ცხვენი არა, ესე სახელმწიფო კი არა, ნაგავი არა.
კიდე კარგი რო ეგ იარაღი იქ არ მქონდა რა. თუ არა ეგ ამგენს გავისტუმრებდი ყოველას იმიერში და მე ადამიანი აფექტურ მდგომარეობაში იქცევა სხვანაირად და ფიქრობს რომ მე მგონია რომ უნდა იყოს შეზღუდვა იარაღზე, იმიტომ რომ ახლა ვიღაცა გირჩი ჯაფარიძეს მოუნდა ტრაკის უკანა მხარეს გლოკის ან მაკაროვის ჩადება რა, ეს იმას არ ნიშნავს რომ ეს ასე უნდა იყოს. არ უნდა იყოს ლეგალური იარაღის დარება, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს დემოგრაფიასთან, ძალიან დიდი პრობლემებია საერთოდ ჩვენ ფსიქოტიპთან დაკავშირებით, ქართველებს ამფეთქებადი საზოგადოება და არ უნდა იყოს ხელწყობა იარაღთან, მაგრამ თავდაცვის მიზნით კი სახლში ადამიანს უნდა კონდეს, მაგრამ იქ მეორე პრობლემა არის რა, იყიდი იარაღს ადადებს სახლში და შეიძლება მოვიდნენ და ვიღაცამ გიორგი ჭელიძესავი თუ იარაღი არა წვეები მაინც აგილაკონ და დაგიჭერენ, თუ დაჭერა უნდა ჩენი უიარაღოდაც დაგიჭერენ, მაგის პრობლემა არ არის, თუ მოკლა უნდა ჩენი უმიზეზოდაც მოკლავენ. ამიტომ თუ კაც აქვს ისეთი პრობლემები რომ ხელისუფლებისგან თავი დაიცვას, აგერა მაგალითად ჩემი შემთხვევა ხო, რაც არ უნდა იარაღის კარგი გამომყენებელი ყოფილიყავი და ცოდნემ ყოფილიყავი მაგ საქმის, ერთი კაცი მთელი ამხელა მახინჯი სისტემის წინაშე ყოველთვის დამარცხდებოდი, ამიტომ ვარჩიე ის გზა, რომელიც ვარჩიე, წამოსვლა პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნა მივიღე, ეს მოთხოვნა მივიღე მფარველობა და დღეს ვლაპარაკობ მაგაც წინააღმდეგ, იმიტომ ყველაზე ძლიერი იარაღი ჩემოკარგება მაინც სიმართლის ლაპარაკია პოლიტიკაში და ეხლა როცა ბრუტალურად ვიღაცა კლავს, ეგ უკვე სხვა საკითხია რა. რომელია ყველაზე ძლიერი ქვეყანა მსოფლიოში? ანადოლიძეს კითხე ჩემო მეგობარო, კიდე გეტყვი საუცილებლად. გააჩნია ქვეყანას თავისი რესურსებით და თავისი, ყოველ შემთხვევაში ამერიკა დღევანდელი ამერიკა ეს არის როგორც ძველი რომის იმპერია, რომელიც კარნახობს თავის პოლიტიკას მსოფლიოს და აგერ შეუძლია სანქციებიც კი მიიღოს ჰაგის ტრიბუნალის მოსამართლეების წინააღმდეგ და ხა ვიღაცას აქვს ამის პოლიტიკური ნება და ვიღაცას აქვს რესურსები შეასრულოს ეს ყველაფერი. ვინ ცნობენ აბა ოცნებას თუ არა? ვინ ცნობს და გეტყვი აგერ რა, ჩინეთი ვინ ცნობს და ჩრდილო კორეა, ვინ ცნობს და ირანი, სადაც იყო ეს გამოზირებული ჯიჯილა გაწასული, ხო იყო იქ ჩასული და იგიც ვერ გაარკვიეს ირანში, ეს იყო ჯიჯილა გაჩასული პრემიერ მინისტრი თუ ირაკლი ღარიბაშვილი, და ირაკლი ღარიბაშვილი ჩამოვიდაო ჩვენთან. აიცი ხა, ვინ ცნობს და ყველა ის ქვეყანა, ვინც მსოფლიოს მეორე ღერძის მხარეს იმყოფება, რუსეთი აუცილებლად ცნობს ქართულ ოცნებას. ჩო, რა არის იცით, კიდე მინდა რა, რომ დეტალურად გავიარო ეს თემა. გულახდილად მინდა გითხრათ რა. არა ვარ ის ადამიანი, რომელიც რადიკალურად არის პოლიტიკაში განწყობილი და ამბობს, რომ მაგალითად არ მოიზებნება სასაუბრო ენა სამეზობლო მიმართულებით, გიქნება ეს რუსეთი, თუნდაც სომხეთი, თუნდაც აზერბაიჯანი. შენ რო ხარ სახელმწიფო და ხარ ხელისუფალი, შენ გაქვს ვალდებულება, იქონიო ეს ვალდებულება და ეს ვალდებულება აუცილებლად გაკისრებს შენ იმ პასუხისმგებლობას, რომ ურთიერთობები შენ მეზობლებთან ჩამოაყალიბ. სწორი ნეიტრალიტეტის პოლიტიკის თანამომხრე ვიყავი მე ყოველთვის. და ვინც უყურებს ამ ვიდეო ბლოგს, თხოვნა მექნება, რომ გამოიწეროს ეს ჩემი ვიდეო არხი, იმიტომ რომ როგორც მომიხსენებათ, ყველგან იბლოკება რა, ყველა სივრცეებში იბლოკება. სწორი ნეიტრალიტეტი რას ნიშნავს? იცი, სახელმწიფოებრივი აზროვნებით უნდა მომხდარიყო ინტერესების ისეთი შეთანხმება, რომ ჩვენ არ მოქცეულიყავით სტაგნაციების ზოლში. ქართულმა ოცნებამ მაგალითად ამ ცდუნებას ვერ გაუძლო და თქვენ ბევრმა ნახეთ, ბევრმა შეხედეთ და დააკვირდით შემთხვევას, რომ რომელიღაცა მხარის ანტაგონისტი მაინც გახდა რა. ხო და ჩემი აზრით ეს ასე არ უნდა მომხდარიყო რა. ჩემი აზრით უნდა მომხდარიყო ისე, რომ თავიდანვე უნდა ჩაეტარებიათ რეფერენდუმი, ამის სრული შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ საქართველოს ჩატარებულიყო რეფერენდუმი. ამ რეფერენდუმის გზით უნდა გარკვეულიყო, რომ საზოგადოებას რა უნდა და უნდა და ნეიტრალიტეტი უნდა და პროევროპული კურსი უნდა და პროამერიკული კურსი უნდა და რა უნდა და საერთოდ რა უნდა და ეროვნული კურსი. და ეს რეფერენდუმი თუ ჩატარდებოდა რეალურად, მე ეს გადაწყვეტილება ეცნობებოდა ყველა საელჩოს და იქნებოდა საჯარო და ამაზე პრეტენზიას ვერ გამოხატავდა ვერავინ, მაგრამ გულახდილად გეტყვით რა, ამის ტრაგი ქართულ ოცნებას არ ჰქონდათ. ეს რომ როგორც ფაქტი რომ დაეშვათ რეფერენდუმი, მეორე და მესამე დღეს უკვე
საზოგადოება მოითხოვდა ამ ბერკეტის გამოყენებას ხელისუფლების შესაძლებლად რა და იმ პუნქტების შესაძლებლად კანონის რომელზეც დგას მაგალითად ქართული ოცნება რა ეს კოლექტიური მურუსიძეები და ესეთი ნაგვები ვინც არიან ამიტომ მაგათმა ჩათვალეს რომ ეს სამბავი ასე გასაკეთებელი არ იყო და წავიდნენ სხვა გზით და როცა წავიდნენ სხვა გზით და მიიღებენ ამის შედეგს ეს იქნება არეულობის სცენარი აი ეს იქნება ეს რა სოფლიო ხუთეული ვინც არის ჩემო კარგო ისინი იწლება სოფლიოს უძლიერეს ქვეყნებას ახლა რა გითხრათ აგერ შეკითხვა დასვა რომ მე მგონია რომ რუსეთი აშუშუ ჩინეთი ძლიერი ქვეყნებია სოფლიოშიო რა ხომ ასე თუ მიყვები აგერ ინდოეთსაც აქვს ატომური იარაღი მაგრამ ეს სიძლიერედ იწლება სიძლიერედ იწლება ის ვისაც აყავს ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება სადაც არის განვითარებული ცხოვრების წესი და რომელ ქვეყანასაც შეუძლია სხვა საზოგადოებაზე მაღლა დააყენოს საკუთარი საზოგადოება და გადახედეთ რამდენი ქვეყანა არის მსოფლიოში ამდენი მეორედ მოსვლა როდის იქნებოდა მაგიც ადი და ჯაღმაიძეს კითხე როგორც დასვი ეს შეკითხვა ისე კითხარი იმიტომ რომ მაგნაირ რაღაცები დაკავებულია რელიგიური მაფია საქართველოსში და რომლებთანაც არც ღმერთი არ არის და არც ქრისტეს მორალი და ჯობია მაგნაირ რაღაცები მაგენს კითხო იმიტომ რომ როდესაც მეორედ მოსვლა მოხდება ზუსტად პირველი მაგინდან დაიწყება განკითხვა ამიტომ მე ჩემო კარგებო ყოველას გთხოვთ რომ მოიწონოთ გამოიწეროთ ეს გვერდი შემომიერთეთ ხოლმე ხშირად და გააზიაროთ რა თქმა უნდა ეს ვიდეო ბლოგი და იყოთ კონტაქტში ჩემ გვერდთან იმიტომ ამ წინა საარჩევნოთ ამა დედას მოვტყნავ აქედან ზუსტად რა იყო ქართული ოცნებიდან მესამე და მეოთხე პირები როყავთ ის პროჭები ბადარბადარა პროჭები ჩემი გვერდის ყიდვა უნდათ მაგრამ აგერ რა დავით ნემსაძე არ იყიდება თქვენბოზებო რომ ისოდეთ რა წინა საარჩევნოთ ძალიან ბევრს გაგაჩათლახებთ აქედან დამიჯერეთ რა ჩემ YouTube არხს გაცილებით უფრო დიდი ყურება და რეაქცია ვიდრე თქვენს ეგრეთ წოდებულ ტელევიზიებს პოლიტიკურ ტრიბუნებად რო გაქვთ ქცეული რა ჩვენ აუცილებლად შევხვდებით აუცილებლად შევხვდებით ქართული ოცნება წინა საარჩევნო და ამის მოტივებს მოგცემს მადლობთ ყურადღებისთვის გამოიწერეთ ჩემი გვერდი და იყავით კონტაქტზე